Άρα, σεριοζούλη podcast-ι. Σαλάμι με γομπρεύω podcast-ι, άρα, σεριοζούλη, είσαι από το είσαι από το κοντέρ, τα τάσια, είχα ξενεύτρο. Άρχις γενεραλού ρισπονσόρι, κόντεντι σαν βγαίνει άρη άτσερα μπέτη. Δεγές μακ βαγκάρι τέρσκι podcast-ι, πήρω ελάτ μόβιτα, τσε κάτσι. Τσε είσαι κάτσι γάμο, βίτσι, όβε σουαμποντάζε. Κάτσι, έρε γάμο, όβε σουαμποντάζε. Ano ai sadgatsari ar davitovaritsi sadari sadgatsari es katsi dabmuli da me imena vertalioti chavedi kibe chaushu egreve samashova chavage kheli momkide da uzaxi momkide da gamopidi kostas ariki zvia dges ra mogesamobebi mogesamobebi kai asvabodaze au are qofnai she momida ektko ro au imena ra ra kargia u karets sachukrevit momida moisa amis მე დაუნახავ. აი, ესეთი გრევებით მოვიდა, თვითონ მერამდე ინტრიარსო. აა, 29. ბიჭოს, 29 დღე მაღაზია ვიბაზრეთ, მაგრამ მე გარაფერი არ დამithქვამს, არაფერი არ მithქვამს, მე თამამჩემილა გადავირთხა. მიყვარს. მარიამ, აა, მე მithრა ჯერ მოგვილოცა და კიდევ ერთხელ მადლობა ყველაფერს. გილოცავთ, გილოცავთ კიდევ ერთხელ და ბედნიერებას, წარმატებას, წინსვლას და ყოველივე მაგერს გისურვებ. უზენაესი ძალები ფარავდნენ და გაძლიერებდნენ ძმა. ხარ, ბრაზა, ეს რა გამიკეთერები. კარჩე, მარიამ, როცა ჩვენ შეგვეძლება რომ გადავიზიდოთ სასმელი, მაშინ ჩვენ ამ ყველაფერს გადავიზელთ, კვირდებით. გენაცვალეთ. ამ კომპანიამ შეგეძლიათ დარეკოთ. ვაფშე არ მექნება პრობლემა და ვიბაასოთ რაღაცებზე, კოსტაც იქნება. აზევე გამიხარდება, კი. ბიჭო, მომიყევი ხა ჯერ როგორ ახარ, იმიტომ რომ მე ყოველღამე გიყურებთ. სტრიმებს არ უყურებ, გითხარი, მაგრამ ყოველღამე მე და მარიამი იმენა პოპკორნი ჩაჭდა, ლაივები ან ყველაფრიანად რა. ალბათ პირველი კვირა გავმაზე მარტო, იმიტომ რომ არ მეცალა და მერე ჩაუჯექი. პირველ სეზონს არ უყურებდი, რომ არ მოვიტყუო ესე. რო გიყურებ, ეხა მეგონა რომ მაგარი დაღლილი მოვიდო, მაგარ ხოძე მოვიდო რა. ვაფშე როგორ ახარ, ჯანმრთელობის ამბავში ვიცხარი, როგორ ახარ ხოდის თემაში, როგორ ახარ. ვაფშე ნერვოზი ხო არ გაქვს შეფთხები ძმა? კი, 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 ყველაფერი თამდებია, აი აქი დავეგეონ. მაგის გარეშე მესამე, მეოთხე დღეს ვეხვდები რომ პროსა გამორიცხულია რა. ანუ შიგნით ვე ამოხა, მე პრო აი შანსი არ გაქვს. კი ვფიქრობ რომ აი რაღაც გაგიჭირდება სადღაც რაღაც ამბავში რომ ერთი დღე, ორი დღე, სამი დღე დადეაბა 1-4 საათი ტელეფონი არ შეეხო რა. იზდეცია. უკვე ხან ფიქრშიც ამბავში წარმოსახვაში საერთოდები სხვა განხა. მithumetes ან როცა შემოქმედებითად ხარ. ან იქ ხარ რა და და ეს ხო ცალკე ფანტასტიკა, ანუ გახსენი და უკვე სხვა სამყაროში ხარ მომენტალურად. ხო, აი მარტო ეს რო აი მეც დღეში ერთხელ ხო გაქვს 15 წუთით ხანდახან საერთოდ არ გვაქვს, ნუ მენ ზონაზე არის და ისის, ანუ რომ გაიგო თუნდაც შიგნით ვინ რა რაღაცას რო გეტყვიან რომ იმაზე ახლა ხვდები პასუხი, ზოგჯერ არის რომ აი არ გინახავს და არის რაზე გელაპარაკება და გიტევენ და ანუ ხო ხვდები რა. ხო, ბაზარი არა. 15 წუთში მოვიკითხე ოჯახ თემა ხო შეგიძლია და კიდე ზარები და ხო ეგ თემა არის. ი და მეც მოკლე ტექსტური შეტყობინებები რო ხვდება, ხო ის დამირეკე აუცილებლად, ანუ ხედავ შენიანე იმასაც ურეკავ და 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 15 წუთში რამდენი ის და აღარ არის და ყირიან რო წა. მე დიდათ უთხარი რომ პრაიმ ჰაუსზე ყველაზე ნაკლებად მინდა ველაპარაკო, იმიტომ რომ ეს არის რეალიტი შოუ, ანუ ისედაც ყველაფერი შეგიძლიათ ნახოთ, ხო ხდები უჩვენოთ რა, მინდა YouTube-ზე ყველგან არიან. აა მე უფრო სხვა რაღაცებზე მინდა ლაპარაკო, მაგრამ 1-2 სიტყვით რაღაცა ეს გადაყვება ხო? რაღაცა კითხები მაგ და არ შემიძლია ლაივზეს რო უყურო ხოლმე ბიჭო, სულ რა მიკვირს იცი? მინუსი და ისე ლაიქის და დისლაიქის დაწერის თემა რო არის რა. რატო აღიქვათ კამანდა რომ დისლაიქი ცუდია? მე არ აღვიქვა მაგრამ არა, ნუ ზოგადად იქ ვიც პონტი, ანუ დისლაიქი ჩემთვის განასახიერებს რას? ანუ რაც არ უნდა იყოს, ეს არის თამაში და იგებს ერთი. ხო, ხო, ანუ ჩემთვის დისლაიქი მე რომ ამ ყოფილიყავი, ანუ დაუწერდი პირიქით ყველაზე მეტად ვინც მედერსკება, ყველაზე მეტად ვისიც მეშინია და ვინც მინდა რომ გავარდეს. მოდ ანუ დამოკიდებულება არაფერ შუაში არა თამაშთან ხო? პროსტა კომპლიმენტია რა, იმდენად მეშინია ძმო, შენ რომ წადიო ქედა. ანუ ჩემთვის დისლაიქი ეგ ლაიქი იქნებოდა რომ ხო დღეს რაღაცა კარგად ვიხიხეთ თუ რა. რატო იღებენ პირად შეურაცხყოფა? გამოდი, რატო არის ეს დაძაბულობა დისლაიქს ტირილები და რაღაცა? სულ არის რა. აი როგორ თან როგორია ამბავია, ეს თანაცხოვრება მიდის წარმოიდგინე ამდენი ადამიანის. ამდენი აი როგორი ბავშვობის მერეგეთ რაც არ ქვია ბანაკში შეიძლება თუ რაღაცა ორი კვირა მაქსიმუმ. ეგეთი ამბავია, ამდენი განსხვავებული ადამიანი ერთად, სხვადასხვა აზრი, სხვადასხვა ღირებულებები, სხვადასხვა ფასეულობები, მიდგომები, ურთიერთობები, გახვიზებები, სხვადასხვანაირი ხდები, ანუ აი ძალიან იმდენი ბევრი დეტალია რა და აი როგორი მოშხარ, იცი რომ
bah, ra, îți rău ambasanul, ne pitiți o situație, să ai mete simteni gămbe, să ai simteni verba control, simteni șestoma, tău și rău, curb să am de nici halchi, tu vei da, ra, rogura nai, ra, drogurșeuli at mereu am istăcere, ra, drogurșeuli at am istic tăcere, mici, mojra, imi mai înscrie var, ra, gînda, ar gînda, tu vei am sut, tău vei da, bolom te virtzert, reș tu stream să iarca, virtzert îi gădați, mă vei gădați, tău vei time management, tău vei cuva, cuva bunșira. Tot atât nu, televiziunea tău vei interesează, ha, ha, te vei contextul garășe gămoați. Tău vei da, noi am like, dislike, ze zvârda, îți scrie pamțiliere, bis. Dar mă zic, nu e bine, ce trebuie. Dar o, își zic, ce trebuie, să facă, să-mi dăm mire, îți scrie, na. Ai racket, ho, ce trebuie, să-mi dăm mire. Ai, să-mi dăm mire. E cu alea, deci, îți scrie, riti una gair, tu, ra, anu. Muzi bine mai înțeleg, mai în stil of, ca la gata, cu urisim de libra, ca să-mi dau și eu. Și în stil of, mai în garet, ra, ca să conebit garet, ha, ra, s-o abodaze. Anu, ic riti una gair, tu. Anu, ai. Teli dreier, tu mai ești ucurept, ceamt, suaut. Mă vârtobi, ce înseamnă. Ari, e cont, e cont. Procesi tertobi. Ari, da, ca la camere, mă ați dat 3 sati. E cont, e cont, e cont. Păi, ce gemo se vermi, e da, pertha vermi, psa, e cont, e cont. E hara, e ha bazlob, e cont, ce ar tot diseți, ro. Anu, ca să gebi, rusta, e ori, arăci, e nepsra, ca să iei, în camere, e ori, e nepsra, e ori, e ori, e ori. Azi, e hard rarchi, e ori, e ori, e ori. Prosta șirma, ragata, ce-mi cad moț, e mat, șirma. Oh, da, uite, am venit de trake, bie crimă, de hamagati sini, și șloe, baby. Ah, are, ragata. Gustavi, da, una țaișa, zma, e garchi, una gadile, îți des cu la feriu. Are, mare șirma, ara tu gadeț, e mai nu ești pe unde. Arcon, da, e cu tavi, da, nu e la punci. E la punci. E să rugăm, e zup. Măcar îți elchi camera, măcar să-ți dau. Mă zil și mere rugzina, și când îi dai, papa, ismis, rai, mă stau și hmac, rai, zrum, odzra. Oh, iasna. Are stres. Ram de hane, zrug, ram de hane, gauda. Da, urtui, na, hivare. Ram de hane, stau. Nu am văzut nimic. Agrohan, rogor, am văzut rogor, țavara, naira, țavara. Nu, erti, tu e gide, patalo. Aha, lice, lice. Uite, da. Uite, da. Mama geba. Arsegarusi, martle. Ristuisi uzvit, bicho, ega. Ekusi lari rom mogtsna churchkhela, kho gagijdebi. Ramasa garkvie, ristuisi uzvi. Shemi. Ikteba mar shele. Pankari ro achukoba. Shele uketesi ipos, gesmis. Kho, daje. Arisi, kho, anu. Magari gundia zan, anu, is kaipontia, rame zan ise va ra, komfortuo. Jo staffi komfortuo dekseva, tqelaferi, gari. Ai zan kargat ra. Padragebi tsesia tiksele. Ai tutu adamias mishtoloba, tundats mi shemodis ra. Dro energia ugve khdebi taketili khara, ega vigas uqulebs 1 saats kho daushvat. Jo teli procesia ra. Mitumetes anu me ragasa zartuli isini mkhonda ra. Zan zan. Kho me rasas uqule sheni mena metamorfozebi gaqtsvelis. Ai gardasakhvebi rogori, isino prakh, sakht, aktan anu khdebi. Meri arici, vopshe camera și rocori chanhare, ce arici, uite, sarkeși, ure, bida, uite, bre, mi-o, tret, regat, rocori, toxice, bida, ca cere, bun, melanz, gau, harici, ai, ca, da, gamo, tista, ca să sunia, ca tiscani, da, draga, ca să hoana, da, hame, psa, teneb, da, este tip on, tu, iar asta, mă, mai sis, nu, ca, da, și robi, nimeni, da, hame, s-o, ce, han, mila, tune, da, robot, auti, da, ma, prezent, da, han, da, han, da, e pirueli, ai, o, imen, da, sakeși, da, mi-o, tret, ca, sau, sai, direm, și, da, o, da. Mă urec, uite, asta e ce am făcut. Pici, am făcut tulat, tulat, da, e scoie, gata, de biste. O, apa e greu, ca o cuțit, am făcut chipsia. Pici, arga, că e imidži, imidži, de bil de dauti, era banzi stoar. Anu, e ponte, arga, ca nu, mi-am început, asta, pe stile, baroșe, în tuis, anu, e get, am ochi de buli, cu arți scrisit tuar, mă rog, e get im niște nouă, ne aspecte, e scoare, bași, am zis, am hela gaulena să ahtes, e get im niște nouă, antipi, o să smele. Rul, stau mă șop, dar. Ხდები აი იმდენად ჯადოსნური განწყობისთვის განწყობისთვისაც ხდები იმდენად ჯადოსნური სიმე კი არ მომბობ რომ ცუდია უბრალოდ ზომიერება ზომიერება ყველაფერში საჭირო არა ხო იასა იასა აა უ რაღაცა რო ცეკვა თამაშით იწება ხო ხდები ოპა მოდი გავერთოთ ოღონდ მეგეონობის წლების წინ და რაღაც რა ანუ აქამდეც იყო პრობლემა ოღონდ იყო სხვა რაღაცეებიც და პლუს ხდები ხო Mere prachta opa mere mere ighuizeb da opa khtebi ro va ai tan ragatsa romantizirebas axte ai movikhodebi da kho ega ega zamshnovani aspektia romantizirebas anashi sadats opa isiro me arvar damokidebuli mod evert samit veiqavi phizeb
Schwa procese bine mi-ți. Schiudra gata, schiurele begin dar o șeie absolută. Da, schiurele bine. Sintise să am artilor bine roga. Ai o cure. Me xatra că istamă și că omi va roda uite scop. Stagi anim smeli uite. La pare că nu e prosta fizic urat. Tida tu e ruitan să asme să nu. Ce tu să smeli asta n-a sotir de baiți. Rami să agnișnu asta. Da. Holodam holodanu. Ragat si standevi procese are as agnișnat. Dar în procesis gasa un job este blat, gasa armabe blat, gasa romantizire blat, dar anu, cohovul tu se grei, prostar ce vom mesteca, anu, ori ce ca cât siuar, celița ce ert. Dar și eu anu, eu știu, dar te-au idat, dar aici, Mariam, să-i unu, văd, ero, hogi cură, vitra, dar am tapaze roagniș, n-au dit, era ca să-i stă pe ciohat, dar au dit, ero, văd că eu nu e cu si dres să-ți spui, dar și anu, mehă, tapa unde au, am băit, i-a fi crop, anu, e ghetir tuli, am, văd că nu ai. Am hela brzolepsi. Mesame, am să plec. Gada, o, Martoa. Pirul e oncologiul tău, TPP, meul e alcool. Meul e narcotic. Meul e cofei. Soplios maștavita. Ișeni mi-i gomar, azi mi-i hariți. Eha, motivele bune, toale mi-i hohar, dar antipul toale mi-i pactia, ori azriara, da, ma grata soleps. Marți, așa într-o așa gonia lui Kneba. Rotaliu, marți, ia. Ficru para, ai ziru gorila in ea, mi-e webzui la tema, si ziru, mi-e webzui pe rolul și damo ghide bule, pas cu tebe. Anu, are marto alcohol, ta. Ucu, e la pe, ta, cu tebe, anu, ucu, e schoana iratit, sa e tot schoare, pas roța, raga să zeșe ni tamu, romezi de didu. Mi-e smis absolut de la tebe, da. Ic modis pe ori, zogi, auzi, adamo ghide bule, zogi. Ce milioane aspecte, ha? Zogi, tilis, raga, rutina, zi, adamo ghide bule, ai sruț, ar toma galita, izgahu, zi, raga, se pat ala detalii, și el iba, istre, sa e tot ce în gara turcia, ta. Zogi, emoții, raga, zi, ui, ui, va prindra, își moșește niște zâne, cum să o luăm? Ai glai niște, da, tori Isru ați și răgază concretul i-a de bima că chiar nu mi-a putut câte ula, ha, zâne, își etchlat, terșcat, dar mereu nu răgază dreșa să o luăm, să o luăm, niște vauțiile, ha, an magaz vizat, onki ce mi răgază concretul i răgază să asumem. Magaz tăge chmara izgam o să o listem, ha, da, da, magaz. Chiar și gnida răgază gladia, mom, eu vreau cu te, răgază ponti vici mara, da, ha, nu ni murie, ha, iru e vitor zâne magari chalchi. Mere imten magar tips nahaushi imede. Imden snobil tips nahaus khata jeb ka. Anonimer prosa pirvela parakef maya. Kho, bazarera. Zanu ki ra, ai ga irtianebs da. Da ra prizmidan gebazreben. Titon gavlili akte qualaferi, tu prosta kargat itsian tsesebi. Titonas gavlili akte zemotanas kargat. Anu veratqueb khtebi da midi khari im ambit ro ar gchirdeba tqvili khtebi. Tamze an intimuri tema ra. Am cunoscut cu anul, zogi alcool, zogi narcotic, zogi tamaș, azartul tamaș, eu scuze, ai pevri brzola mi dis. Oi la ponci marți, ze sala paragot mi dihar, anu mandru mi dihar, ho, anu gasa marjublat mi dihar, mara pirolic și una gaia zro, anu imit oare si sulele ragați tamalu, anu mut cueba, da gulahti lobis ragați u cana ponze gadat, anu rup tamarți, anu mandru mohti și minimum gai marjuro ca analizeru da marți. Da, e ha, ჭირდება გზის გავლა ვიღაცის პადრუჩკით, ვინც ეს გზა უკვე გაიარა სწორად. Ამიტომაც ხო, მანდრო რაღაცა გაიპრანჭო, არ თქვა დამალო, ნუ პროსტა მაშინ რატომ მიდიხარ რა? და შენი სურვილით მიდიხარ რა. ხო, შენ გაკ ბაზარი არა, ყურით არავინ არ მიგათრევს. ხო, და ის გაკ რა, რომ როგორი რაღაცა, ისე, ანუ ბრძოლასაც ვერ დაარქვევ რა, შეთავთან ხდები, ანუ ცოტა სხვა რაღაც არის, ანუ
შეცნობა უფრო შეცნობა და რა ანუ ბედნიერების ძიება რა ანუ ისევ კიდე იქაც შენ საკუთარ თავს ეძებ ანუ კიდე დამატებით გამოწევას უგზავნე აი როგორ არაფრიდან უქმნის როგორ სერიოზ დისკომფორტს ანუ ყვე ნერვულ სისტემას აი ჯანმრთელობას სტრეს ანუ ისედაც თუ პლუს ხარ და ამ ყველაფერს თუ მოიხმარდი იმის გამო და მე რო ამ არამედიკამენტოზური ჩარევი ხო ბაზარია თუ არი მედიკამენტოზური ჩარევა აუცილებელი ანუ ფიქრობ რომ ყველა ვარიანტი უნდა მოხდეს ჩემ მე ჩემ თავსაც განიხილე მედიკამენტოზური ჩარევები იყო საჭირო ჩემ შემთხვევაში მაგალითად იქ რომ რაღაც ანუ პროექტის გამო ნუ პროსტა ფიზიკურად ვერ მოხერხდება ხდება ნუ ჟარიყავი ყველაფერი კარგად რაღაც ხო ხდები და ვერ მოხერხდებოდა რა ეგეთი ეს გავუდა და ოპა რა ხო ანუ კონცესი შიგნით ერთკაციანია თუ ჯგუფურია ჯგუფურია აი არის ინდივიდუალურიც მე ვიცი ჯგუფური მაგრამ ინდივიდუალურსაც ვიყავი დასწრებული და ვიცი მე ჯგუფური ბიჭო, რატო აკეთებთ აქცენტირებას? როგორც უკვე ზემოთ ახსენეთ, ანუ ალკოჰოლის გარდაც ძალიან ბევრი დამოკიდებულება არსებობს, რა ხო და ეს გამოსავალი როცა იქნებოდა დაახლოებით 5-6 წლის წინ 2018 იყო, მე მგონი, და ამირეკეს და რამდენიმე ადამიანი მივედი და პატარა სიუჟეტივით პირველ პეიჯს რო აკეთებდნენ, მაშინ ვიბაზრეთ და ოღონდ მაშინ იყო არ მახსოვს ნარკომანიას თუ რაღაცაზე მოკლედ რა და ნუ ჩვენი პრიზმიდან რაღაც 30-წუთიანი პატარა ინტერვიუს პონტი იყო და მაშინ ვფიქრობდი რომ რამდენად ეფექტურია რა მიხვდი ანუ დღეს მგონია რომ ძალიან ბევრი პროსტა ბაზრობს ლამას ფრაზებს მიხვდი ანუ ხელმისაწვდომი გახდა ვიღაცა ჭკვიანი ადამიანების ფრაზები, მაგრამ ის არის მოკლებული ბექგრაუნდს ხდები ის. ხო, ანუ და პონტი რა არის, რომ ვინც თქვა ავტორი, იმას ეთქმის ის ფრაზა, იმიტომ რომ იმან გაიარა. სიტყვაზე ილონ მასკი მიხვდი, იმისი მესმის რო ამბობს, მაგრამ მე რომ მოვირგო ეგ ფრაზა, ნუ არა რელევანტურია, დებილი ვარ რა, ხა შემი ფრაზა რომელიც ილონ მასკს მოპარე, არაფერში არ ჯდება. ხო და თავიდან ცოტა ექონდა რომ ხო არ არის კამანდა რომელმაც პროსტა ლიტერატურა იცის კარგად. იხთი ახლა კონკრეტულად გამოსავალზე არ მაქვს რა ეგეთივე ხო ხდები ორგანიზაციებზე ხო არ არის კომანდა რომელმაც პროსტა დაიმახსოვრა კარგად ფრაზები და ეს არის ფულის საკეთებელი მექანიზმი რა რომ ადამიანს მოასმენინო ის რაც ყურს რაღაცა თაფლად მოესმევა ალბათობის თეორიით შეიძლება ერთი ორი კაცი გამოჯამრთელდეს და შენ შექმნა რაღაცა ხო ხდები მანქანა რომელიც იდეაში არაფერს არ გააკეთებს ყვის ნაყვა იქნება ეგრე არ არის არ არის და ნახე რა რა შემთხვევაში არ არის, იმიტომ რომ ჯერ დავიწყოთე თერაპია. თუ რაღაც არ მოგწონს, ან მოდი ხა. აი, პონტი არის, ნახვამდე წავედი? ხო, აბა, შეიძლება 15 წუთი ადგი და კარგად იყავით. ხან მიხვით, ხდები? აუ, არაც მაგათ. აშკარად მუშაობს, ხდები? იმიტომ რომ მიდი ხა. კი არ მიდი ხა, ანუ შედეგებია რომ ნაშველია რა. ხო. და აი არსებობს კიდე რა რამდენი კომპანია რა. ხო, არის ბევრი არის და 12 ნაბიჯის თემაც არის. კი, აი ძალიან ბევრი და ანუ გააკეთებს. რატომ ისწორდება, იცი? თუ ეგრეა, იმიტომ რომ ფაქტია რომ არა მარტო შენგან ბევრი ბევრისგან მომისმენია რომ აი მადლობის მეტი რო არაფერი არ ეთქვით ხდები და რაღაცა საოცარი მეტამორფოზა რო განიცადე ცხოვრებაში. ჯამბო დროს რაღაცა ეს სტიგმები რო არის განსაკუთრებით მამაკაცზე რა არც სექსიზმში არ ჩავმართოთ არც ფემინიზმში რაღაცა კაცსა აქვს სტიგმა რომ არ ლაპარაკობს რა ხო მიხდი რაღაცა კაცის ყერები მე ბევრს უნდა იტანდეს ხდები კაცის ყერებს რემლი არ უხდება და მოკლედ არის რაღაცა სტიგმები რომლებიც ისე გაგვიჯდა სისხლში მიხდი რომ კაცები არ ლაპარაკობენ, კაცები არ ტირიან, კაცები პროსტა იტანენ იმ რაღაც მძიმე ჟამს, რაც ვის მათ ხრებზე უნდა დავარდა და დაეცა რა. ხო და თუ ეს თუნდაც ეს ორგანიზაციები ეხმარება კაცებს, ქალებსაც, მაგრამ მე ხა კონკრეტულად იმიტომ რომ ეს სტიგმები არსებობს და დოგმები ეხმარება რომ პროსტა დაილაპარაკო, ყველაზე კარგი თერაპია არის რომ გისმენ რა. პროსტა შენ დაიცალე და გისმენენ, ხო და აი მაგ პონჩი თუ ეხმარება, ნუ მე მართლა მადლობას გიხდით. მე არ დამჭირვებია, ღმერთმა არ დამაჭიროს, მაგრამ თუ დამჭირდება, გზა ვიცი, გინდა გაღადაო, გინდა გაცინო ძმაო, გამოსავალზე კაკრას. მარიამ სევასება მაგრად რა და ერკვევა და სულ უსმენს და რაღაც თემები და იმ დღეს მეუბნება რომ გეხვეწები ვიღაცა და ეს კიდე არის იმის ღია სემინარიაო და წამო დავესწრო და წაყვედი და გაღადაო მე ოთკი ბაზარი არა მაროსთან ეხლა ხო ხდები ფსიქოლოგთანაც დავდიოდით რომ აი ეს რაღაცა 1000 პროცესები ჰორმონები თავში რაც ხდება სწორად გაგვეულო და მე ოთკი ბაზარი არა მაროსთან გავიზმანე და 7-ზე არის და 6 საათზე სახლიდან გავედით საცობებია
და მიუთითე გამოსავალი რა და მიმითითა რუკაზე ადგილი და მივდივარ. მივდივარ, ბიჭო, ძალიან სტრანად ადგილას მივდივარ რა, მივედ და კუკიაზე, ამიყვანა სასაფლაოზე. Ano, ai, rogori ცუდი მეტაფორა იყო, წესა გავჩერდი, გარშემო სასაფლაოებია და წერია გამოსავალი, ანუ ეს კი გამოსავალი რა არის, საფლავები. რატო თურმე რაღაცა, ბიჭო, ზემოთ რა სასაფლაოზე ამიყვანა რაღაცას ეთყობა, ქვია გამოსავალი მან, ან ქუჩას, ან არ ვიცი რა. და შუა საფლავებში გავიჩიტე, ხო? და ნუ მერე დავაგვიანეთ იქ ვეღარ მივედ თურმე, ნამდვილი მისამართი დაორეკეთ თუ რაღაც, ნუ აი ეს კიდევს კაც. კუკიაზე ხო? გეცს და რამე არის გამოსავალი. ანზია, რა არის? ხახო Google-ში ჩაწერეთ მეფში და ამოგიგდებთ გამოსავალს, როგორც სასაფლაო არ არის გამოსავალი არასოდეს, მეგობრებო, პროსტა ეს სასტანაც მოხარა იმ სასაფლაო არის ჩემთვის. მე მაგრამ ევასება სიწყნარის პონჩი, დასვენების პონჩი, ძალიან ცუ დაჭღე შეიძლება ეს პონჩი, მაგრამ მე მევასება. აი როგორი როგორი ენერგია აქვს ის ჩემთვის, აი ხაც კონკრეტული ადგილები მაქვს, როი დღემდე მივდივარ, აი იქ და რაღაცა ხედები მაქვს ჩემი და ანუ ძალიან ბავშვები. მეც მაქვს ეგეთი ადგილები. რაღაც მოძრაობდი, ანუ ახლოს იყო და რაღაც ბავშვები ხო ასე რომ თამაშობდით იქ და რაღაც. ანუ არა ნეგატიური მის მატარებელია. ზღაპრებს არ ყვებიან ხო იცი რა. ხო, ხო, ანუ ეგ პონტი არ არის რა, ეგ მისტიკა არ არის. ძალიან რაღაცა აირია. ზიტულობი ზალა რაღაცნაირია. ვიბრჟავთ ბრატ. სვაბოდაზე რო გამოხვალ ერთი კაი სასაფლაოზე ვიბრჟავთ. თან თუ მიგიღო, მაგ მიღებაც არის რა. არის ტიპები რომლებსაც ვერ იღებს თუ რაღაც. არის ტიპები რომლებსაც ვერ იღებენ თან. ვერ იღებენ თანამედროულად. რა იმე ვერ შევალთ რაღაც. არის ვის ენერგიებსაც ეტაკება. ბიჭო კუდრებისა, ცოცხლების გეშინოდეთ ხალხო, კუდრები არ არის ასე. ნუ აი იმაზე რო ვერ მიდიან, ხო იცი? მისოლებულის დაგზავოზე. ბევრი მყავს თანანახ, ეგ არეთ რო დგანან და არაფერს ვერ შევადგავ. ანუ მაგტორი პუდრი შიში სპონსი ძახი ანუ დაგზავოზე რა შეგინდ როვერ შედიან ნანახი მაგ ჩემი თვალით ხდები ეგეთი პროცესებიც როვერ შედიან ანუ ხდები იმ დონეზე ვერ იხებს ვერც ერთი და ვერც მეორე ამ სიკლს როგორც ფაქტს თუ თვითონ რა სასაფლაოზე ცხედარს როგორც ფაქტს აი დაგზავოზე ტიპები ვერ შედიან რა სასაფლაოზე გამოხდები თორე იქ რაღაცა პანაშვიძე და იმაზე შედიან აა სას კონკრეტულად სასაფლაოზე ვერ შედიან ზიგარით რო დგანან და რაღაც რო ვეირა თუ ბიჭო, ალბათ ვიღაცის ის აბსოლუტურ სევდასთან ასოცირდება რა. მის სერიოზული მისტიკა რა. აი ისეთ რაღაცა დეტალებში შეიძლება ისეთი რაღაცა თავის რა და რამდენიმე ბიბჟავია. რამდენი სოფლის სასაფლაოზე მითუმეტეს ჩემ სოფელში რაღაც მდინარის პირასაა და დერსკი საბირჟავო არ. კაი თემაზე გადავედ ხო? ვაფშე საი გამოსავალი და სასაფლაოს ბირჟა და დაუბრუნდეთ ისე ისე ოკეი, ცოცხლებს დაუბრუნდეთ, მაგეთ ხო და ანუ გამოსავალის თემა როგორც ვიხვდი ხუთიანზე მუშაობს. ეხა კაი ხანი არ ყოფილა წახანი მეც რაღაცა აი იმაშები რა ვიცი. როცა გინდა მიხვედი არ თუ ვიზიტებია კონკრეტულად. ვიზიტები კონკრეტული ხო და წინას არ გეგმავ ხოლმე რა. და მივდივარ. და პროექტი მაქვს პონჩი გვერდში დაგიდგა. ძალიან მაგ პროექტი დამეხმარა ძალიან მაგრად. ჯიგრები ხართ მე ტელევიზიებს ხო იცი რა არ გაქებთ. ვაფშე არ გაქებთ, მაგრამ კონკრეტულად ამ ასპექტში კარგია, რომ ესეთ რაღაცებს აკეთებთ და რას დავაკვირდი, იცი რა იწერება ხოლმე, რო იწება გადაცემა, კუთხეში პატარა შრიფტით იწერება სასვლის მოხმარებაზე რაღაცა რა. ალკოჰოლზე მე ალკოჰოლის მოხმარება ნერვების ჩამრთელობას. ხო, მაგას წერენ. მე კიდე ჩაგიგდებთ ერთ ოთხ დერსკ ფრაზას, რომელიც ასევე შეგიძლიათ მიაწეროთ. მართლა გეუბნებით, ალკოჰოლის გარდა არის კიდე რაღაცები, რაც უნებს. კაი, არ დაგი კოსტას ხათრი ტელევიზიას ეხა არ დაგეჯახებით, პროსტა ხო ხდებით, მარტო იმიტომ რომ კოსტა მანდა დაბრუნდეს ეხა და არ მინდა თორე ვაი მე საწრუპი დავლევდი თქვენს. მენა საწრუპი დავლევდი რა. ბიჭო, პოდკასტი, იცით რომ პოდკასტი წყებს? ესე ვითხრა. მოდი ორი სიტყვით მაგაზეც რა. მე მაგრად მიხარია რაც მეტი პოდკასტი უკეთეს. საიდან ინსპირაცია რატო და რა გინდა? სულ მინდოდ ამ იდეაში დაიწყო პროტესტი. მე ხა ისეთი ბედნიერი ვარ აქ რო ვარ აქ არა სერიოზულ პოდკასტში აზრობს ივარ ხა შენთან ერთად ვარ ძალიან ბედნიერი იმიტომ რომ ჩემი აზრით მე რო კითხა დამის რომ საქართველოსში რომელი პოდკასტია სერიოზული მე ვიტყოდი რომ არა სერიოზული პოდკასტია ყველაზე სერიოზული მადლობა ბრაზა მადლობა დიდი სიტყვა ძალიან მაგარია მადლობა და კაროჩე დაჭერა უნდა რა მე ვფიქრობ რომ დაჭერება კარგად ანუ რა პონტია და როგორი ჭირი ჭირი უყურებ ხშირად სტუმარს გააჩნია ყოველ შემთხვევაში. ხო, ნუ თემატიკინა გამომდინარე. ისე ვარ ძალიან ხშირად, რა სტატაჟი როგორ მაინც ტელეფონი დადებული და ხმა სასიამოვნო ბალანსი რამე რო აი ბევრი დეტალია რა. ხო, ხო, ხო. ნებული ეს მეჩურჩულება ხოლმე რა, ეგრე შევე ჩემს საქმე ვაკეთებ. ხო, ე პოდკასტის ფუნქცია იდეაში ეგ არის, თან საქმე თან ეგ ამბავი, ა. ხო, რა და აი მაგრა გამიხარდა რა, მაშინ მოგწერე კიდევ სტატაჟი მამახსოვს რომ პისუს პირველის რო გადავს თორე ეგრე რომ კაია რაღაც, იმიტომ რომ სუმინდოდა და მევასებოდი რაღაც გული ტიპის რა, ყოველგვარ რაღაც დათქმის და სენის გარშე. ხო, გაფრანჩი
ჩვენ და დავარცხის გარეშე. რა და ეთქობა ეგრე და მაყურებელი იჭერს ამას რა და უნდა იმასაც გაუსვა ამ ხალხს რომ სერიოზული მაყურებლები ყავს. ანუ მე ძალიან მისწორდება ის მაყურებელი ვინც ყავს რა. ყავს შენი აუდიტორია, ყავს როგორ გამოსული ტიპები ძალიან რა, აი ძალიან გამოსულები ვართ მე მგონი მაგ ამბავში, იმიტომ რომ რაღაც ისეთი აი ნახვების ამბავშიც, კომენტარების ამბავშიც, შეფასებების ამბავშიც, აი ბაზარი არა. მე ამაყება კონკრეტულად ჩემი პოდკასტ მაყურებელი მართალია. აი შემეს უფრო არ აღმერნიშნა რა. მადლობა ძმაო, მადლობა დიდი. ხო და დაიწყო მაქინ პროტესტიდან, რა მთვრალი ხომალდი ერქმე, ანუ გაკეთე. რანაცროვი ფრაზაა, ხო? და არის ბევრი საინტერესო დეტალები იქნება. რა შეიძლება რაღაცა ლექციების მხრივაც შეერთოს, აი როგორ იყოს. იმას აი კიდე რო გავაჟღე რო არ მინდა, ხდები აი იმდენი რაღაცა მოძრაობები და ალკოჰოლი იქნება რა თქმა უნდა. ხდები მე რამე არ დავლებ, მაგრამ სტუმრები დალებ რა. აა, მესმის. და ეს რაღაცა პროცესია, უფრო დიალოგი და ვეხებით ყველაფერს, ყველაფერს აბსოლუტურად. ჩარჩოს გარეშე თემა, ხო, ვიბაასე. შეიკრება და შეიკრებება და რა ზეილაპარაკებს, ხო ხდები? ხო, ბაზარი არა. 4 საათი ვილაპარაკოთ და რა დაიჭრება, ანუ სადღაც 10 საათი და 20 საათი ნახევარი რომ რაღაცები შეიკრას. როდის ფიქრობა დაიწყო? აი იქიდან გამოვიდა. აი ეს უნდა მოვისვა. სროკი მოიხადო. აი. კაროში. ვიჯოთან არ შემიძლია იმაზე პედალირება არ გავაკეთო და გულწრფელად არ გითხრა რომ ხო გიყვარს შეფრაზა ჩააჭირეო რა ხო და რაღაცეებს აქ კონკრეტული მომენტი კარგი ჩაჭერა ყოველთვის რელევანტურია მაგრამ არის სწორი მომენტები ჩასაჭერად ეხლა შენი თემა იმდენად კარგად расკლადდება ხო ხტები პოსტფაქტუმ პროექტის მერე ეგეთი რაღაც რომ მოხოდო მინიმუმ პროექტის ეს ვაიბი ხომ მაგრად დაგეხმარება? ანუ ყველაფერი დაგეხმარება და არ გადადო. ხო. იმიტომ რომ ყველაზე სწორი დრო არის ეხა ამის დასაწყება. ტექნიკურად რასაც ბაზრობდით, ანუ ყველაფერს დაგარასკლადებ რა, როგორ ანუ არაფერი დიდი და განსაკუთრებული არ არის. შენი გემოვნები ტექნიკურად აგიხსნი როგორ, მაგრამ არ გამაზო პონტი, იმიტომ რომ დამიჯერე ერთ წელში ამის გაკეთება განა არ იმუშავებს. იმუშავებს, მაგრამ განწყობები იქნება სხვადასხვა. ეხა შენ თან ამ ფაქტს, რასაც ებრძვი გადიხარ, მაგის ინტეგრაციაც ამაში, მაგის ხო ხდები ყველაფრის გაჟღერება, რა პროცესებს გადიხარ სტუმართან ერთ, მინიმუმ შენთვის იქნება კარგი. ანუ ამისთვის იქნება კარგი. მაყურებლისთვის იქნება კარგი და ამაზე დერს კი პლატფორმა, ანუ ტირე პოდკასტი YouTube, ანუ არ არსებობს იმისათვის, რომ აი დაიცან YouTube-ზე. ხო, ყველა პონჩი, ყველა პონჩი. კიდე ანუ მადლობა, მადლობა რატო უნდა გითხრა კიდე, რომ ამ სეგმენტში ამ ეს პლატფორმაზე ჩვენ ქვეყანაში ნელ-ნელა რაღაცა. მოდის ხოცე კი, ერთ-ერთი წვლილი მეგისხვის მენაგი. იმედია, ხო, მე გამბავი მაგრად მახარებსა პოდკასტებზე, ბევრი მეუბნება ხოლმე, რომ ხო რაღაცა ინსპირაციის თემაა და მაგრად მისწორდ, ანუ რაღაცა კონტენტს რო იყებენ YouTube-ი ქართული ვითარდება, განა არ მიხარე, მიხარე, მაგრამ კონკრეტულად პოდკასტი რომ ესმის, რომ ტიპი აპირებს პოდკასტს. აი რამჭის ხო სხვანაირად ხდება ხო? ხო, მე ვთქვი აი მიდი და არასოდეს უარს არ ვიძახი, ანუ ყველა მიცით დამწყები YouTuber-ებიც ბევრი დამემოწმებით, რომ არ არსებობს ზარი ჩემ ტელეფონზე, ანუ ნებისმიერ ტელევიზიას იცით რა აზრი არა აქვს რო დარეკავს, მაგრამ ნებისმიერ ორ კაციანმა YouTuber-მაც რო დამირეკოს, რომ პოდკასტს ვაკეთებ და მინდა სტუმრად, ანუ შანსი ნოლია, რომ უარი უთხრა, იმიტომ რომ ძალიან არა ყველა პონჩი ეგ იმენა ორი აზრი არა. შეპირებულია რომ იწებ. კი, კი, კი. სიტყვა დადებულია, ეს იმენა, ეს იტრია ხომალდის კაპიტანი, როგორ როგორი იქნება. მე იტრია რა. ესე აი ძალიან, ძალიან ის. შემოქმედებების თემაშიც აპირებ ალბათ. კი, აბა რა, აბა რა, აბა რა, აბა რა, ძალიან მინდა რა კონცერტები მინდა პირველ რიგში, ძალიან, მაგრამ ეხლა რა ბენდთან შევკარი მე მგონი რაღაცეები, მუსიკოსებია ძალიან ისეთი დერსკი, ხა დავიწყებთ რაღაც რამოდენიმე რეპეტიცია გვექნება. კონცერტები მინდა, მაგრამ ხალხი მსხვენია, ყველა მსხვენია, პირველი მაგას მეუბნება. კი, გავიგე ეს რო პრაიმ ჰაუსიდან ბევრი კიდე აუდიტორია გაიზარდა და შევიძინე ადამიანები რომ როგორი უშუალო ურთიერთობა მაქვს, რაღაც ჩახუტება და ისე მესალმებიან გონე რომ ბავშვებიდან ვისამ ხო ნეგატიური დამოკიდებულებას მე ყოველშემ ჩემს მარტ ვერ უზნობ რა და მარტო დასაოფ რაღაცა დავდივარ აკეთი გითხამე ანუ ფეხით მაინც ის როჟავა რა ანუ რაღაცა მაღაზიები ვერ მცვლის რა თუ რაღაცა იმიტომ რომ ყოველთვის მყავდა ის ადამიანები ვინც იდგნენ ჩემთან რა ჩემი ესმოდა ჩემი შემოქმედების ესმოდა და მომყვებიან რა და ესმიდა ყოველთვის ელოდებიან და ყოველთვის რაღაცა პასუხს მთხოვენ რა და ყოველთვის რაღაც შენს გვერდზე არიან ყოველთვის აქვს დოზირებული რაღაც კრიტიკა და ჯანსაღი კრიტიკა და რომლებსგანაც თხემდე ველოდები რომ აბა მოგწონს და კიდე რომ რაღაცა მოგეწონა რა შეა საქმე ხო ხდები იმიტომ რომ მე როგორი ტიპი არასდროს არ მომწონს ხდები აი ვაკეთებ და უშოთ რაღაცა ჩაუწერეთ ხო არა რაღაცა და უბრალოდ მოტავდა ნერვიულობ და
Suez, aga, adamiani, bise energie, am cerut de bala, aranjii, ne baic muzica, ne baic squak, magam, tau idam bolom de instrumente, ar magam, ce autor, ce strubel, ar magam muzica lui Rigana Tleva, ar uici, hoi, aga, sa sofegi, aga, sa acorde, bolom de cașla, dar aga, stau pe izmodis, aga, i-i cere, baza, da, i-i gata, se mere, iman, nikunda, gai, azu, stai, rogori procesi, ai, si, ai, meni, ce ule, privi, niruana, ai, salk, era, aga, sa kinoa, da, i-i harta, da, i-i hlebi, hlebi, da, gai, si, hoi, si, energie, da, i-i hausme, ședex, ra, opa, șe, ho, Nașit mușaos, mara metum kit chau, anum kiti ragasa maclia, ra? Da meri amis ragasa axle burismi, da meri amis mi smin da ragasa concertiro, ai ragasa. Rante bulia, ce mi-e da, ai ragasa. Rante bulia, ma vezi pirodat gizet gaz. Artistul bai kitare, nu artisti ce ma generali, apoi la prins, mara muzica pirodat gilasa, tu sa chiu pa pirodat gilasa. Ai na chei chiar rogur daiz, apoi la feri. Na kit chiu, na chiu rogur iamba uia. Rușit, era, taui, era, maxos, obstacol, taui, ichidam, era. Logorite, scoli, te-am dat, ca să te fii mihuri clasic, ca să te fii pește, ca să te fii avasoțir de bisu. Logorite, o zi, cu ce și rugat de carte de exepski, tu, asta am zis, de baușovi, de zandra. Da, și ajută arme guna, ca să uți poni, uți pact, ori, i cobat, ai ghit, ca să-ți dai moi, zona de Washington, ca să-ți dai moi, zona de Washington, ca să-ți dai moi, zona de Washington, ca să-ți dai Al pirveli lexis roura za kawar da chemi khwar kharisi anu mandvar me 11 klassi gadavodi da pirveli ragasa klassi shekveba chkhoda ik mzivart da ragas ra da iqo es sheulebrivi ambavi ro sul ragasas elodebodne chem gakhvtebi anu sul iqo es lexis tema ragas do garitma isrola ragas mara ar iqo ra ars telefoni ar iqo mashina ar aza instagrami ar iqo ra tiktoki ragas iseti ragasebi da ar chanda is videos pirvelas gavarda me ars damitia ra Brahta, e cu ce da opa, la ragasa, ragasa, schoana, e schoana, ragasa, da. Da, piruveli, ho, ce dimensi, le spui, poezie de ceazi, ga, ok, te uști, mă strâng, te iar, mă ghisui, te uști, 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 Kaha Bakuradzeic. Ho, arhad mozrau bis teatri. Ari adgini sadats. Ari egeci saramoevi, ai prosta arnahuli. Kaha, simpatia unui, hașem bolzo. Super kaca, prosta, rogor Serioza, se, ho, ai glicea. Batono kaha, da, mozrau bis teatri, ai didi pati visemit. Da, mă, cu ce-am conda holme, da, meci ragața bendi, vihavit, odezgat, meci ragața epsterdi, mara magis nervi, agar me kodanici, da. Arci, mă, conda holme, da, izusta te goaibi. Hoiți, ai tan recitativi, tan jazz. Sandro Nicolazis, care a fost un artist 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 N-am dilat, sirci, alu, erau, cum e picru pro, am calac și visat să interesul drive-ul, da? Idealul sirci, ce e idealul? Ne bismie, prost. Bazarul e tilit mihual, ragat, scăteba, surat, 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 Pilni morci, e premiera. Ho, magaz mai une bodi. Mai ce, ara, is rați, ho, Rustav Urze Gasul, e schopilni, ho. Rustav Urze, ho, rome ce. Ara, Rustav Urze, tu e în prime house, ho, rome di. Ho, premiera, ho, Georgi, Mekreliș, Inlis, film. Ho, e gunahe, o să atrați, ho, uita, sule, premiera. Dar mă te vei vedea. Mă duc, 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 Nu, ok. Să nu fie microprocinare. Da, ai rogrogor, pasul ca să-l odăbi, ziro, ai conica, mă odăbi, da. Htebi rogor, schteb. Htebi, da, conservebuie, da, torme proiecti, romba sa, să-l odăbi, ragața, hotorebi unde ai. Argarizia, ne psro, virața e bigit, uite, amen. Miras mi, uite, si, am... Sănătatea frază sfidă, chemara. Medzan mi-a făcut ce îmi profesia. Sigijem de mi-a făcut ce îmi profesia. Magram am bolodros. E gosbrali albat. Mi-a făcut iro nerve bimeșleba. Ro schiisi gada să scuitea ce mi-e gospxana ra. Da gada uți scuite. Es podcastit magis gamut zahili. Ro teli ragasa sadawe bii. Oș ce îmi chelșian. Roți am mi gada uți scuita. O mașină moxtes ragat sebi.
კინო კონტექსტში რო ავიღოთ, რატო უნდა ელოდო ვიღაცას სიტყვაზე? Თუ ყოფნის რესურსი ტვინი რო გაინძრა და შენ თვითონ გააკეთო. კი, არის, მაგრამ ნახე გაჩნია რომელ кайფს უბრახუნებ რა. Რომელია შენთვის უფრო საინტერესო, იმას რასაც არ ელოდები და გთავაზობენ, როლს გულისხმობ ამაში და რეჟისორს. იმიტომ რომ როგორ მიდიხარ პლასტელენ და გზერცავს რა. ანუ აკეთებ. შენ რა სიძახე, ეგ სწორია, მაგრამ ეგ გაგიმართლა შენ. ხო, ორივე შემთხვევაში ორი როლ ერთი შენზეა დამოკიდებული. ყურე, მეორე რა პონჩი გიმართლებს, იცი? სანამ პლასტერინის ძერწვას დაიწყებე, ჯერ უნდა იმ პლასტერინთან მივიდნე. და ის პლასტერინი მოხდეს ვიღაცის ხელებში, რომ გამოძერწონ. მაგის შესაძლებლობა, რადგან შენ თვითონ ახსენე ამ ქვეყანაში, ჩემი და 100-დან ერთ. თეატრი კიდე ხო, თეატრი ოდნავ სხვა პონტი არის, მაგრამ კინო მით უმეტეს ეგრე არის რა. აი როგორ თეატრი რატო დისტანცირება? შიდატურების რაღაც ამბავი, ხო ეს ორი კვირა ვიყავი რაღაც შიგნით. და გამოვიქეცი რა. ანუ ლიჯბი შიგნით შევსულიყავ და რაღაცებს დავწრებო და ეგეთი ტიპი ვიყავი რა. მე რო ჯერ ხო ადრე არის რაღაც გამოსტები ხო ადრე პარტება და მე ეს ხო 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 ბაზარია. უნივერსიტეტიდან ეს ორი კვირა ჯარში დაბრაკული ვარ ფსიქოარმა 30 ლარად ყიდულობ. ხო ხდება. სულ რაღაც 30 ლარად ხო. ხო ხდება რა. ეგეთი ტიპი ვიყავ, რომ შიგნით მაინტერესებდა რა როგორ ანაირად, იმას ვესწრებოდი რაღაც, იმდენი რაღაც არ მომეწონა. იმდენი რაღაც, ანუ ესეც არა და რატო არა ესე, ხვდები? მიდგომა, თან რაღაც ვფიქრობ, რომ ცუდი დრო დამემთხვა, იმ დროზე ანარხეული ქონდა რა. იმ დროზე ვიყავ 25-ის. 18-ის რო ვიყავი, აი ძალიან ანარხეული ქონდა. აი სუეჩი, აი როგორი ტუალეტში, აი კარავ თქვა, არ თქვა, აი რაღაცა ლისტები რო ყრია და ხო ბოთლები და რაღაცა ბიო ნარკოტიკები და ხვდები აი ხო არა მესმის ესაა გორი რა სწავლა მინდა ანუ გოგოები იყვნენ ოპა რაღაცა რამე რომე და რაღაცა სხვა გართობა ყველაფრის გარდა რაღაცა იცი რა მე მსახიობობა მინდა და ის ვისაც უნდოდა მართლა მსახიობობა 95% ვერ ხვდებოდა რა. ზოგი აბარებდა სარეჟისოროზე და მე გადმოდიოდა სამსახიობოზე. აა მოვლითი გზები და ამდენ სწვალობდა, აი რომ მართლა უნდოდა ხვდები და ის ვისაც ოპა მოდი ეს შევსვათ, მოდი ეს შევაგდოთ, იყო რა, აი სუეჩი იყო და როგორ გერხევა, რომ იცი რომ იმას ჯობი ხარ. იცი რომ ანუ იმაზე ბევრად კარგად აკეთებ რაღაცას და შეგელია თუნდაც აი ელემენტარული გარდასახვა და რაღაცა ხაზის გაკეთება და შეგრძნება რა ზოგი არის რომ აი სცენაზე გამოდის და რაღაცის თქმა ჭირდება და ზოგი უბრალოდ გამოდის რა ანუ ხდები აი ძალიან ბევრი რაღაც ეხმარება ხო იცი თან აი მესმისაც აი ეს რაღაც მომეჩვენა რომ აკრობდნენ ხდები ეგეთ ტიპებს იმიტომ გაწე დღესაც რო კითხვა დამისვან 27 წლამდე თეატრის მსახიობები რო აი ვის გამო სპექტაკლებზე შემეხვა და იქიდან კმაყოფილი წამოხვა და აი გადაიხდი ყველაფერს და დადგები იმ რაღაცა პირველ სამ დღეში რო ოპა ბილეთები აღარ არის და რაღაც ამ ვაიბზე დაждდები რო ოპა ხო ასე წავედით და წავედით გაგიჭირდება რა თქმა რა ბიჭო ეგ ასაკიც ისეთი აი რომ მაგასაკში ბევრად ნაკლებად გეძლევა რაღაცების კიცების შესაძლებლობა 27-მდე თუ ვერ მოგეცა მე რა ხდება ტრაგიკული პროფესია ზოგადად რა. და როცა შეიძლება რომ აი როგორი რაღაც მოხდეს ისე რომ ახალი რა თუნდაც სერიალები თუნდაც ფილმები ხო თეატრს ეგ აქვს რომ პირდაპირ მნიშვნელობით ხელებს ჯერ მოხვედრა ერთი და მერე ძალიან დამოკიდებული ხარ ბევრ ფაქტორზე რა იმისათვის რომ რეალიზება მოახდინო რამე შემოქმედების იმდენ ფაქტორზე უნდა იყოს თანხვედრა შენი და რაღაცა პერსონაჟის რეჟისორის თვალში რომ ეგ აქვს ხო ეგ აქვს ბიჭო ეგეთი პროფესია 95% იმდენ ფაქტორზეა დამოკიდებული 5% რჩები შენ ხო ვიხდი და ამისთვის რა თუნდა იყო რა ეგ გემატება კიდე ცხოვრება კი ვერ გაიქცევ ეს ეგ მაგას ცოტა მერე ხვდები იქიდან რომ გამოდიხარ და ტაქ ბენზინის ფული მაგას ხვდები აი ხო ახალგაზრდული ენთუზიაზმი რო გიმთავრდება მაქსიმალიზმი რა ეს აი 20-ის მერე აი რო ამთავრებ კაკრა სიდიაში თუ რაღაცა მერე ხვდები რომ პარალელურად ცხოვრება უნდა ჭამო ოჯახი შეინახო და ეხლა აი შენი ეგო შემოქმედება უნდა მოხდეს თანხვედრაში რაღაცა ბიტავოი თემებს აუტორ შემს შესრულებაზეს იგივე ანუ წარმოიდგინე მე არ ხი ხა არ მყავს არა არის პროდიუსერი არავინ არ მყავს აი
36 სიმღერის ავტორია. ალბომების დამთავრება მინდა, რაღაცა ლეიბლებზე, რაღაცა შალიშო პრო იქნება, რაღაცა გამიკეთონ, რაღაცა შევკრა ბოლომდე. იმიტომ რომ სიმღერები მაქვს, როგორი სიმღერები მაქვს, ისეთ არავებს შემოგდება, იმიტომ რომ ორკესტრი მჭირდება. ანუ ხდები როგორ რაღაც ის გამყარება. ხარჯია მინიმუმ. და საიდან ხდები? არა და მაქვს, ვიცი, ეს იმ 6 წუთიან, 7 წუთიანები, აი როგორი სიმღერები მაქვს, ისე აი აკრო ტრიალებს და თავის ტექსტებით და თავისი რეჩებით და პროტესტებით და რაღაც და იქაკ მინიმუმ 3 ვიოლინო მინდა, 2 საყვირი. Rah percusiebi minda iseti khvdebit chelo minda da ambavi mi amis chatsera minda mere kide iset kharxshi ro dros gauzlos khvdebi sad miudivart anu khutselshi rashi mousmens khalkhi ხდები ანუ ამას ყვით მით რომ ავტორი ხარ ხდები შენია ქავეს არაკეთებ იმხელა რესურ გამტარი ხარ რა ანუ სამყარო შენ და ადამიანები მივიდა იმუშავა ვიღაცა შეეხო ხო არა ანუ მილიონებით ნახვა თუ რაღაცა რო ამბობენ ხო ანუ და რა და რა ანუ რატო არ უნდა იყოს ლოკაციები თუნდაც ისეთი საკონცერტო ხო რომ ქართულს მეტი დატვირთვა იმიტომ რომ ეს ხო ეთნოა როგორც არ უნდა იყოს ხო არ არის მარტო ფანოღი ხო კონკრეტული ჟანრი რომ მეუნებიან რომ აი რა შენი რა ჟანრი არ მაქვს კონკრეტული ჟანრი ანუ ბლუზ როკსაც ნახავ რაღაც ჯაზს ნახავ ანუ არ არსებობს დღეს ჟანრი ელექტრონულ ვაიბებს ნახავ რა ჟანრი რი ჟანრი ანუ ჩემი ახვდები თქვენ და არ ვქვით კაცო რა ჟანრია მე წარმოდგენა არ მაქვს ანუ მე ეს გავაკეთე და ამაში ვიყავი გულწრფელი ესე მინდოდა იმ მომენტში აი ეს აისგან ვიცადე რაც ავიღე ამ სამყაროდან და ჩავდე მოგეწონა მოვიდა შენამდე ეგ არის ანუ განწყობა ხო ყველაფერი და მუშაობს всё рада амас უნდა მიცი როგორი ამბავ ისე ვიღაცები დინოზავრები ვიც დააჩდნენ რაღაც თემას მოასხდნენ და აზიან და აზიან და ერთი და იგივე წლებით რა. აი რო დააკვირდე, დღემდე 90-იანების გულაობაზე გულაობს ხალხი. რაღაც ამბავში. ხო, არის ეგ. რაღაც ამბავში, რა. ეს ცუდია. არ შეიძლება 10 წელი 2 თაობა გაიზარდოს ერთ სერიალზე? არ შეიძლება. ანუ მე თუ მკითხავ შესნა, აი შეიძლება მაგარს ვახურებ, მაგრამ. არა, არა, გეთანხმები ბაზარია. ერთი, აი ხვდები, არ შეიძლება ერთი სერიალი გადიოდეს 12 და 18 სეზონი. ეს კულტურული შოკია რა. აი მე თუ მკითხავ ბაბაბაბა 18 თურქული სერიალი არ შეიძლება გადიოდეს ერთ არხზე რა. გამორიცხვანო ხო ახლაზე ხა. ანუ ძალიან ისეთი პონე რომ ამ ჭამ უყურებ და რა ხდება. აი ქართული ვინ არის? რა აი ქართველი ვინ არის? ეს შემსრულებელი. უბრალოდ მიცრა მე ქართულად ვერ ვწერ და ინგლისურად ვწერ ანუ ხო. როგორ ანუ ქართულად განისდი, ქართულად მეტყველებ, ქართულად გაგე ემოციები, ქართულად ფრაზდები, ქართულად იცინი. ბაზარი არის. შენ რო ცხოვრობდი ხა სანდიეგოში და კალიფორნიაში ან რაღაცა რა. ლონდონში Times Square-ზე დასაუბრდე და Starbucks-ამდე ბაზარი არ არის. მაგრამ როცა აქ ხარ და ანუ შენ სვამ კითხვას რომ მოგეწონა ქართულად და ტექსტი ინგლისურად გაქვს ბაზარი არა. კონდეს ხუთი ინგლისური, მაგრამ ერთი ქართული კონდეს. ხდები ან მარტივია ძან და ანუ ქართული რთულია. ხარისხი რთულია. ჟს ხს და წს გამღერება ძალიან რთულია. ხს გამღერებ, უხეში ართულია, თავისი კონკრეტიკა უნდა რა. იმიტომ გვაქვს ამდენი საკრავი, ეროვნული, ფანდური და აი ჭიპონით დამთავრებული, ხო? და ვიღაცები ამაზე გადააობენ, რომ თო გარმონი თუ რა, ინსტრუმენტი, ანუ თავისი ამბავი, აი ყაზბეგში რომ დადგე, წარმოიდგინე და რაღაცა სერიოზული სეტია, ხო? და აი რაღაცა გარმონი თავისი რაღაცა ხმე პატარა პოდი დაუდგა რა. აი რეიპსი ამიცი, აი რაღაცა სასაუბრებს ხო აზე ხა რა. და იქამდე ვერ მიდიან, ანუ ხდები ან არ მიდიან და ყველა რაღაც ნელ-ნელა და ნიაზამი ხაი რაღაც მაგარი ალბომი დაარტყა ახალი რა, აი ძალიან მაგარი ალბომი დაარტყა მე გენიოსია შემს ეგ ადამიანი რაღაც კლასიკის დონეზე აი სერიოზული რაღაც აი ქსია მომნებს აი დენნად ყვირის ის რაღაცა ქართო ფესვები იმიტომ რომ ფოლკი ყველა პონში ჭირდება რა ის რაღაცა კონკრეტული ჩარჩო გჭირდება რომ ის ვაკუუმი შეიკრას რა რომ დასაწყისი განვითარება დასასრული ხდები რომ იმ რაღაცა ევროპოსეს იმითო ევოსები რომ შენი გაქ რა იმიტომ რომ ის კი ბაზანი ხა ის this is მე თვითონ მესამე მსოფლიო ომის დაწყება შეუდია რა გააჩნი ერთი პოლიტიკური განცხადება რომ გააკეთოს კაკ მინიმუმ კი და highway-ს მიაძახოს ერთ პროსტა მიაძახოს აი ხო ხდები ანუ აი ეგეთი რაღაცა ლაინია რა და აი ჩვენთან ხდება რა არა მე ჰიპ-ჰოპიდან დაიწყოთ. არიან ხო რაღაცა ტიპები. მე პროტესტი მაკლია დღეს. აი ეს მაგაზმეცვებაზე არაერთხელ. იცი როგორ ხო ჰიპ-ჰოპ შემსრულებლებს რა ხო შეიძლება ჩვენთვის არის, ანუ ჩვენთვის ასოცირდება პროსტა ჰიპ-ჰოპი პროტესტა ხდები, იმიტომ რომ იმ თაობის ჰიპ-ჰოპზე რაც თუფაქსზე და რაღაცებს რაც გავიზარდე, ის იყო დაფუძნებული იმ რაღაც ეროვნულ მოძრაობებზე, სოციალურ პრობლემებზე და ფორმა იყო პროტესტის, რომ მე ეგ მაქვს რომ ვერ ვიღებ დღევანდელ ფორმას, იმიტომ რომ პროტესტი არ არის რა, ანუ რაღაცა სხვა არის. ალბათ შეიძლება შედეგსაც ვერ ხედავ. ხო, მე ფიქრობ. შეიძლება არც ითხოვს შედეგს.
არ ემსახურება ცვლილებებს და იმითო ხდები? რაღაცას არაკეთებს გამიზნულად. ხანუ ემსახურება აღწერა სიტუაციის და არა ცვლილებას. ამიტომაც შედეგს ვერ მიიღებ. რა თუ ჰიპ-ჰოპი ის ემსახურებოდა სიტყვაზე, ხა რა თუ ჩავახვიეთ ამ ჰიპ-ჰოპზე, მაგრამ თუ ის ჰიპ-ჰოპი ემსახურებოდა რომ უფლებების და რაღაცა გატანა დაცვა მიხვდი და მილიონი რაღაცა და შედეგს მერე ხედავ რა ამერიკის ტრანსფორმაციას რაღაც კონკრეტულ ასპექტებში. აქ არ ემსახურება და აქ პროსტა გეუბნებია რომ ესა ცუდია ქალაქი, ბნელა ქალაქი. ადილაკის როლს ვატრიალებ. ხო, რა ეგ პონტი არის და ეგ თემა ვერ გაისვრის, მაგ კონტექსში ვერ გაისვრის. რა სუბეუნები ძალიან ბევრს ვისნობ, რა ეხა პემთ დასელები ჩემიანები არ არის ტაჩის კამადას ტოპსის მოკითხვა რაღაცები. მოკითხვა ძმა, გელოდებით იცით, რა ვერ შევთანხმდით. უნდა ჩამოვიდეთ. ბეტონდა და რაღაც ტრეკი რაღაც ვიღაცები თაგავენ რო კოსტა გადისაო თუ რაღაც ამტებასაც მინდა რა ჰიპოვიდან დასელეს ქულ მამაკალაქს მოკითხვა ძაან იქიდან ბათუმს უყელა ჩემიანები ერთად გვიცხოვრია ჩვენ სიმღერას ყოქერთა ჩაწერილი ხალხს იგეგმება რაღაცები და დამშვიდეთ ხალხს ნუ არ არის რაღაც ტრეკი ჩემს მიმართულებით დარწმუნებული ვარ მაგაში და დასელებმა დაწერეს დისიო პეტოს რაღაცა ის ტრეკი პეტოსაც მოკითხო აქიდან და რა ვიცი ანუ თუ ჩემს მიმართულებით არის და მე რაღაცას ვწდები შეუძლია შემეხმიანოს მე ველაპარაკე ფიჭებს და ინფორმირებული ვარ. ხო და მალე ნახავთ ახალ რაღაცებს ჩვენსას რა. ამ რაღაცებს იგეგმება მაგ ამბავში და ერთი სული მაქვს და დიდი სული მაქვს კიდევ ერთხელ, იმიტომ რომ ბევრი რაღაც კლიპის გაკეთება მინდა რა, მოძრულად და ძალიან ბევრი პროტესტი მინდა რა. და ხტები რომ ეს პლატფორმა იდეალურია მაგისთვის. ანუ სიტყვაზე პოდკასტის გარდა ნებისმიერი პერფორმანსის ფორმა და გაჟღერება, ანუ ამაზე კაი პლატფორმას დღეს ვერ ნახავთ. ანუ ტელევიზიით რაღაცეების დღეს რეტრანსლირება ავტომატურად აღარ არის ისეთი როგორც იყო 15 წლის წინ, იმიტომ რომ დღეს სხვა ვაიბია, სხვა ფორმა არის და რატო უნდა მივანდო დასაჭრელად და რაღაცა ვიღაცას როცა შემიძლია მე თვითონ გავაკეთო ჩემ გემოზე ჩემი შიდა მიცირითი ცენზურით რა, შიდა ცენზურა სხვა არის ეს თვით ცენზურა ვიდრე ოფიციალური ცენზურა. როცა შემოქმედი ხარ და ამდენი გადარდებს, ამდენი თქმა გინდა, რატო უნდა მივცე ჩემი სათქმელი ვიღაცას სამონტაჟოთ? მიხვდი, მე დავამონტაჟებ და ისე გავაჟღერებ, როგორც მე მინდა. და კიდე ერთხელ გეუბნები, ეს პლატფორმა მაგისთვის იდეალურია რა. კი. და მინდა ძალიან ძალიან ბევრი საინტერესო ახალგაზრდა აი არტისტები, ნიჭიერი ტიპები მინდა რა, რომ აი წამოიწიო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რომლებიც აი როგორ არ ჩანვართ იცი და როგორი ბრძოლა გვიწევს რომ აი რაღაცა გამოვშდეთ თუნდაც ხა იცან და მერე რო გადარჩე აქ უნდა გადარჩე აქ უნდა გადარჩე რა აქ ანუ ყველა ვარ ჰაილაიტია პოდკასტი აქ უნდა გადარჩე აი სხვა გზა არ გაქვს ცენტრში მომწეს ფრანგ სხვა გზა არ გაქვს იმიტომ რაც არ უნდა აკეთო და რაც არ უნდა ნიჭიერი იყო სადღაც რაღაცა იწევი რა იმიტომ რომ გზაურობის ფული გჭედავს შეიძლება. ან შეიძლება უზმოზე ხარ და ცუთხასიათზე ხარ რა. შეიძლება ფათინგი გაკეხა და ახალი გინდა რა. მართლა ეგრე ანუ თუ მუშაობს ხა ადგილას და სახე გაქვს ამძვალი, დამიჯერე რო აღარ შევადრო, არც ნერვები. იმიტომ რომ შენ უნდა წერო ხდები, შენ უნდა აკეთო და შენ ისა ყველა თავის საქმე უნდა აკეთოს ხდები ამ და ეს პოუნა გინდა. მე ინსპირაცია გინდა, ხო, შთაგონება გინდა, რომ რაღაცა იპოვო, რომ გადმოიტანო. ვერიპოვი, ანუ ვერისვენებ, არ განებებს თავს, ვერ ჩერდები, ხო, ანუ როგორ უნდა გაჩერდე, მაშინ წახვიდე, მოხიო ვაფშე რა, პლანეტიდან უნდა მოხიო მაშინ. ანუ სად უნდა დაემალო თორე ბაზარი? მე გამიყოლე თუ გაქვთ რეისები. ზურუ აი ამ ხელა ნაჭუჭში ჩაგაგდონ, მაინც მოდის, ხვდები? უნივერსიტეტში ხო არ გისწავლია ანთროპოსოფია, ხო სულის მეცნიერებაში გადის ერთ-ერთი მიმდინარეობა. ან ეს გაკანალაგა, ხო? ეს ხო არ არის ხელობა, დურგლობა, რომ მიხვიდე და ისწავლო. ხო, საერთოდ სხვა ამბავია, ანუ თუ გაცნობიერებული გაქვთ ან ანუ რა პროცესიც არის რა. აი საერთოდ სხვა ლაინია, საერთოდ სხვა რელსებზე ხარ და ის სად ხარ ვაფშე რა. ხდები და აი მე უყურებ და ვა თუ რაღაც და იდეაში არის რაღაცა რომელიც რჩება. ემოცია, განწყობა, მდგომარეობა, გულწრფელობა, რამდენად ხარ მართალი რა. აი რა შეგეშ, რა შეცდომა დაუშ. და მე ტიპები მოყვებიან რა და იმ შეცდომაში ხედავენ რა ცხოვრებაში, რომ იმ შეცდომის დროს რა ტიპი ხარ რა, როგორ ასწორებ ამ შეცდომას, ან როგორ ძრები ამ შეცდომიდან, რა მოქმედებს შენზე. ხდები, ანუ ერთ-ერთი რაღაცა ხაზის ეგ იყო რა, რომ რეალიტი შოუ რაღაცა და მოდი, ანუ ხდები გავშიშვდები რა, იმიტომ რომ იყო ბევრი ლაინი. მაგ ხოდით მიხოდი? რო ყოს, იმიტომ რომ მე ვიცი რასაც წერდნენ და რასაც ამონ ეგეთი ტიპი რო არ ვიყავი ხდები და მოდი ვიქნები ის ვინც ვარ რა.
რომ მე შემიძლია გავიდე, შემოვიდე და ვერ მიცნო ვინ ვარ, ხდება, რაც გარდასახო გავაკეთო. Არა, მეთქი მიდი რა და სადამდე მივა მაინტერესებს. Და ნახეს აი ყველანაირ თვალის უთხასიეზე, გაჭედილის, გამოჭედილის, აი ყველანაირ ამბავში რა. Უხეშიც სივის გაბოროტებულის, რაღაც დემონებ გაცოცხლებულის ხდები, ეს რაღაც. ამი არა ვარ რაღაც ფრთაშესხმული ანგელოზი რა. არზებობენ გაიტიპები, მაგრამ ეს უდი ტიპი ვარ. მაგრამ ეს გაიტიპი ვარ ზედმეტად კარგი ვარ. ხო ასე სადღაც რაღაცა. Ну да, ამის გაშიშვლება და ახო თუ ნახვა ფონდის რა. მიდი რო. და ღირდა? კი. კი. თან გამოცდილება. გამ ორი აზრი გამოცდილება არა? აი იმდენად საინტერესოა თან. შენ თავთან პირველ რიგში რომ აი ვახ. გრჩება აი გავოგნე. Ai tu detalii și mesam ta pirueli dgis shedarebas roaketeb da mesame dges ro iqvizeb da ukve ro agar mokmedes va kamera ek qela ponche kho magas miechveb a ukure ai kha rats tkvi a faktori rogorts maqurebeli ra ese ro avigot ukure khshirat ari khome prime house tqvaze eset fraza ro kamanda nerviulops a imaze ro ეს ციტირებას ვერ მოახდე, მაგრამ დაახლოებით ეს პონტია, რომ მე ესეთი არ ვარ, როგორსაც ხედავენ, ესეთი ფრაზა მესმის ხოლმე, მინდა გაჩვენოთ ნამდვილი მე, ესეთი ფრაზებიც მსმენია, სუ მინდა, შეიძლება მე მაქვს ეგეთი პოხუისტური დამოკიდებულება, ეხლა, ჩემი ცხოვრების ამ ეტაპზე არ მქონდა, მაგრამ რაღაცეების გადაფასების მერე ეხლა მაქვს. ანუ რამდენად მნიშვნელოვანი ფაქტორია ვაფშე რას ფიქრობს ხალხი? შიგნით რო ხარ? ზოგადად. Ma kontekstში შიგნით რო ხარ? Ანუ იმ კონტექსტში მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ამ ადამიანებმა SMS-ები უნდა გამოგიგზავნონ და მოიგო, მაგრამ მე მაგან წყობას არ გულისხმობ. ეგ ძალიან ჩვეულებრივი ფაქტი არის, უნდა მოგაგებინონ. Ანუ ეგ ბაზარი არა. გულთან ახლოს რომ მიგაქ, ხო, რომ შენ ისეც ვერ ხედავენ, როგორიც შენ გინდა რეტრანსლირება მოხდინო შენი თავის. Ანუ ცოტა მგონია რომ რა მნიშვნელობა აქვს რა პონჩი, იცი რომ ბიჭო, ადამიანები არ არიან ეგ განწყობები, რაც ზოგადად ჩანან. ანუ მე და შენ ეხლა რეტრანსლირებთ იმ განწყობას, დღეს რა ხოდით აუდექით, ეხლა რა განწყობი ვზივართ, გუში როდის დავიძინეთ. ანუ ეს არის დღევანდელი ამ მომენტის რეზუმირება და არა მე ესეთი, შენ ესეთი. ანუ რაც არ უნდა კლიშე მომაწებონ, ავტომატურად არასწორია, იმიტომ რომ კონტექსტში არ ვიცნობ მე ჩემ თავს, ნიტოშ თო მაგან გამიცნოს. ანუ ნებისმიერი ადამიანის ეგრე დასათაურება დებილობა, მიხვდი და მაგის ნერვიულობა, რომ ჩემზე რას იფიქრებენ? Просто უაზროდ ნერვების ის არ არის აშლა? ანუ რა მნიშვნელობა აქვს? ვენაცვალე ზინაბებოს იქა და თედო პაპას სადღაც, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს თედო პაპა და ზინაბებო რა სიტყვის? იმიტომ რომ ნოლი გადამწყვეტი ფაქტორია ჩემ ცხოვრებაში, ვენაცვალე სადაც არიან ჯამრთელად იყვნენ, მაგრამ ჩემ ყოველდღიურობაზე, ჩემ გადაწყვეტილებებზე, ჩემს შიგნით, ჩემ თავთან დიალოგებში ვაფშე არ არსებობენ. ანუ რა აზრი აქვს ეს კამანდა? ცუდად არ გამიგოთ, მაგრამ იმედი მაქვს, რომ კაკრას რამაყურებელზეც იყო საუბარი, ეგეთ მაყურებელს მიყურებს და ხვდებით, რასაც გულისხმობ. რა აზრი აქვს თქვენ ახლა გესიმპათიურებით მე თუ არა, ჩემი პრიზმიდან? თქვენ თუ ეს დიალოგი მოგწონთ, ამით რაღაც ესთეტიურ სიამოვნებას იღებთ, ფუნქცია ეგაა ამას და არა ის, რომ მე შეგაყვარო ჩემი თავი მარად, იმიტომ რომ მარად შეიძლება დედა ჩემს არ უყვარდე, ჯვარი მეწეროს. ანუ რა აზრი აქვს ამ ნერვიულობებს და ფხანებს? რა მნიშვნელობა აქვს? ცოტა მაგას რომ ეს იცი რომ შედიხარ იქნება. გარდა მაგის იდეაში უმეტესწილად მიდიხარ მაგ პონჩში, რომ ეს განწყობა იქნება და გინდა ეს განწყობა. რაღაც პონჩში გამოწვევა არის, ხდები? ანუ სინჯავ ბრონიჟილეთს, რამდენად დიდი ბრონიჟილეთი გაქვს ვიღაცის აზრის მიმართ? მე როგორ ბრონიჟილეთში ვარ, იცი, ბოლო წლებია, რომ ჩემი აი ვერ გახრიტავ რა ვინ რა უნდა თქვას. ანუ მე რაღაცა ვიცი, რომ ყავს თითზე ჩამოსათვლელი რამდენიმე მარგალიტი ცხოვრებაში ადამიანი, ვის აზრსაც აქვს ჩემთვის, აი ამ ბრონიჟილეთში, აი ესე რომ შეახწევს და მიბწკენს, ეგეთი აზრი. სხვა დანარჩენის აზრი წყლის ნაყვარი, ანუ ვაფშე რჩევის მოცემა როცა არ მიკითხავს, ხო ხდები? ანუ რაღაცეები არ მინდა, ანუ პროსტა იღლები. ანუ რჩევას თუ მაძლევ, თუ მე არ მიკითხავს სერიოზულ თემაზე, სერიოზულად, ბიჭო, რატო იღლები? ანუ ეგოს იფხან პროსტა, რომ შენს გაგაჩნია აზრი რაღაც თემაზე, იმიტომ რომ მე მახატია. მიხვდი, ანუ ჩემ ცხოვრებაზე გავლენა არ აქვს. თუ მეკითხე, ესე იგი მე მჭირდება დახმარება და მჭირდება შენი აზრი კონკრეტულად. სხვა დანარჩენ შემთხვევაში ვერ ხვდები ხოლმე, რატოა ესეთი სანერვიულო, რა სიტყვიან? მაგრამ არის, აი ნახე, კიდე როგორი ტიპი ხარ? აი მაგას ეს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. აი მე არ მყავს რაღაცა ფანები თუ რაღაც. მე ვიყავს ან გულშემატკივრები,
მონათესავე სულები და მოკავშირეები. Ანუ ხდები. მე თანამოაზრეებს ვეძახ. მე არ ყავს თანამოაზრეები, მე ყავს თანამოაზრეები, თანამებრძოლები. ხო. ეს რაღაცა ვაიბია რა და დიდი მადლობა მათ. იმიტომ რომ იმ ჯერ აიო საჩუქრებს ვიღებ ისეც რომ რაღაცებს ხუდი ჭუვიდან ვიშლებ ელექტრო გიტარა მაჩუქეს. რაღაცა პოდი მაჩუქეს იქრა რაღაცა და ჯიგრები. რაღაცა ნუ აი ტანსაცმელზე აღარ ვლაპარაკობდა რაღაცა ხო ხდები ეგეთ რაღაცა დეტალებზე რა. იმ ეს ხმების ამბავიც ხო იქ რო ხდები რაღაც ლიდერი, ხმის ლიდერი ძალიან რაღაც სხვანაირად ხარ. მე რე თვითეული გაღიმება. აი განწყობა ვიღაც რო ხედავს და გიღიმის. აბსოლუტურად მესმის რასაც ხო ხდები რომ აი იგივე ყოველდღიურობა შეიძლება მასშტაბები სხვა არ მაგრამ ჩემთვისაც ეგეთი ეგ რეალობა პროსტა იცი რა კონტექსტში მინდა ის რომ ვიღაცას ხო და ნახირის თქმამდე ის რომ ვიღაცას არ მოწონ ხარ ეგ თავიდანვე ვიცოდე და რო გარდაუვალია გარდა გამორიცხულე ის თუ ყველას რა მოეწონ არ არსებობს ბიჭო შანსი ყველას მეგობარი ვერ იქნება მას შენი თავის წერი ხარ ეგ კონტექსტია ვერ იქნება ყველას მეგობარი არ არსებობს ეგეთი რაღაც ანუ თუ ეგ განწყობა გაქვს ბაზარი არა მაგრამ მე რაც ვნახე, ბევრს ჰქონდა როგორი განწყობა, იცი რა ეს დამღუპველი, აი ძალიან გულთარო მიგაქ, ხო ხდები რომ აი ისეც ვერ ხედავი როგორიც ვარ, შენ თვითონ არ იცი როგორი ხარ. ეს დღეს ხარ ესეთ განწყობაზე და ამ ხოთზე ხვალ არ იქნები ეგეთი, გუშინ არ იყავი ეგეთი, ანუ რა მნიშვნელობა აქვს ზინაბებო რა სიტყვი, ზინაბებოებო, ყველა ზინაბებოს მოკითხვა, იმედია ხვდებით რა კონტექსტშიც ვიზახი და არ წყინთ, ანუ სხვა პონტი არის, ვერ ხვდები რატო ისედაც ცოტა დრო რომელიც და ცოტა ნერვი რაც გვაბადია, რატო უნდა გავიქნიო იმაში რაც მნიშვნელოვანი ვერ იქნება ჩემ ცხოვრებაში. ეგრეა. პოზიტივი ორი აზრი არა რო აქვს, ანუ აი ძალიან სასიამოვნოა, როდესაც შენ გულწრფელად ხედავ რომ ვიღაცისთვის შენ დღე უკეთესი გახარდი. ამაზე დერს კი შეგრძნება. არ არსებობს. ანუ ეს არის მკვებავი არტისტებისთვის ალბათ ეგ არის რაღაცა ეგოს ფხანის ყველაზე ნატურალური კეთილი საშუალება რომ შენ შენი ღიმილით, შენი ერთი რაღაცა სიტყვით, შენი მოკითხვით, შენი ხელის ჩამორთმევით, ყურადღებით ის დღე გაულამაზე ადამიანს, ანუ კარგი კვალიდატოვე იმ დღეს, მაგრამ დანარჩენ ნეგატიურ კონტექსში როგორ განვიხილოთ რა მნიშვნელობა არანაირი ვაფშე არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. ასე რომ chill guys chill მე ნაკლებად ინერვიულეთ რაღაცეებზე, პრაიმ ჰაუსელებს, ზოგადად ყველა ნაკლებად ინერვიულეთ. მეტი უნდა, აი მეტი და მეტი უნდა გაცე რა, გაცე, გაცე, გაცე და გაცე და თან არ ბერდები რა, აი ამ რაღაცა გაცემის დროს. ანუ არ გაბერებს ეს პროცესი, პირიქით გავსებს რა. ბაზარი არა. ტენის, ტენის, ტენის. ტენის მაგრად. ტენის მაგრად. თან თუ ხვდები რომ იქიდან ანუ ეს ხო ბახ, ბახ. პინპონგია ხო? მიდის, მოდის, მიდის, მოდის, მიდის, მოდის და სამყაროს კანონიკას გეხმარება მე რა. რაღაცა სუპერძალები გეძლევა რა, რაღაცა უზენაესი ძალები ერთვები, ან რო რაღაცა მადლობა და ის რა თან კარგად იყენებ. ხო ფიქრს ხო ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ადამიანს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, შენ თვითონ როგორი ადამიანი ხარ. მე ზამთრობ არ მგონი ადამიანი იყოს ხელოვანი და იყოს ბოროტი. აი რატომ ხას ეგრე მგონია, იმიტომ რომ ხელოვნება ჯერა გინდა რომ ეგრე იყოს. იმიტომ რომ ხელოვნება ფიქრობ აკეთილშობილებს. აი ხელოვნება აკეთილშობილებს, იმიტომ რომ თვითონ ეს პროცესი აკეთილშობილებს. აი რასაც არ უნდა აკეთებ, აი მაგიდას აკეთებ, ხო? ფიქრობ იმ კეთების დროს, ან ისვენებ ჯერ. აი ხო როგორი რაღაცა სპეციფიკური თერაპია შეგულებია. ხო, ეს ენერგია გადაგაქ და კარგზე ფიქრობ, რომ აი კომფორტზე ფიქრობ, აი რაღაცა რომ როგორ შეუქმნა მაქსიმალური კომფორტი ადამიანს, რომელიც ამ მაგიდაზე თუნდაც ყავას და ან სუ პოზიტიური ვაიბია, ხო? და არა ვიღაცას დაასხმევინებენ ამ მაგიდაზე ტვინს, მაგიტო არავინ არ ხნის, ხო? ლოგიკა გასაგებია. ზედიან რაღაცას აკეთებ, ხო, ან მუსიკას ან რაღაც. იმ მომენტში ფიქრობ, რომ აი შეიძლება როგორ ეშველოს იმ ადამიანს და აი შენს როგორ განწყობაზე ხარ, შეიძლება ძალიან ძიმეთ იყო, მაგრამ აх, ძიმე და რუშებ ხდები, აი რა, რაღაცა სიკეთით სავსე ხარ იმ დროს რა, რომ უბრალოდ ამ ტკივილზე რაღაცა ამბავს ხდები, ხდები. მესმის. და ეს მიდის და მუშაობს, იმ დროს გულწრფელი ხარ, რა. იქ როცა უგაიწყებ ტყუილს და თამაშს, არ მუშაობს რა. თამითომ ეს კამერა არ გაპატიოს. აი ეგრევე ჩანს. That's right. That's right. ეგრევე ჩანს, სად არის ადამიანი გულწრფელი, სად არ არის გულწრფელი. სად იბნევა, სად ფიქრობს სხვას და სად ჯერ შეეული სენაკეთეს. აკ მინიმუმ ანუ ეგ სადამდე იციან კიდე ეგეთი ამბავი ეს ბადე ლენგვიჯი ანუ შეკანაშია უნდა მაგას ხო ხა პარლამენტში ჩხუბობენ წარმოიდგინე და ვიღაცებს როგორ ჩხუბობენო ჩვენი უკვირთ რა ერთი სცენა გამახსენდა ამომიგდო სად ხუიოზნაი რაღაცა დერსკი არტისტები რა როგორიც დენირო შაია ლაბაფი ვიღაცები ეტყო რაღაცა პოდკასტი იყო და მრგვალ მაგითასთან აი ეს ტიტანების ხედან და
რაღაცეებს ბაზრობენ. სხვილი კალი. ხო, აი რაღაცა ძალიან ერთობებს ბაზრობენ რა. და მე ვნახე მომენტები, პატარა ხუთწუთიანი მომენტებად ამომიგდო მე მგონი რილსებში. და ტომ ჰენქსი ამბობს გენიალურ უმარტივეს, მაგრამ გენიალურ ფრაზას. ყველა რაღაც სიბძნეს ამბობს ცხოვრების კონტექსტში. რა და იძახის ყველაზე მნიშვნელოვანია, რაც მიუხვდიო, არისო ეს ფრაზა, რომ რაღაცა it shall pass, ანუ ეს გაივლისო რა. და მე ნუ ფრაზა ხო გავიგე თითქოს, მაგრამ მე მოაყოლა ძალიან მარტივი მაგალითი და მიხვდი რომ ეგრე არის და იმიტომაც არ აქვს დიდად აზრი ნერვების ხარჯვას და ამისთვისაც უნდა იყოს. რაც არ უნდა ცუდად გრძნობდე თავსო, გაიხსენე და გახსოვდეს რომ ეს გაივლისო. რაც არ უნდა დერსკად გრძნობდე თავს, აღმატებულად გეგონოს რომ ყველა შენი ესმის, გახსოვდეს რომ ესეც გაივლისო. შესაბამისად, ყველაზე მარტივი და დერსკი ჭეშმარიტება რაღაცეებზე ნერვების ცხრა პროსტა არ ღირს, იმიტომ რომ გაივლის, დღეს რომ თავი კიტრი გონია, გაივლის, დღეს რომ ნაგავი გონია, თავი გაივლის და სულ აი ამ გავლების ვაიბებში იქნები და რაღაცეებზე პროსტა ნაკლები ნერვი უნდა დაიხარჯოს ამ ცხოვრებაში. ასე რომ, ჩილ მეგობრებო, ჩილ. კოსტა, გესოდნება, რადგან პოდკასტის ერთგული მაყურებელი ხარ, ტრადიციული რუბრიკა, რჩევები რა. სამი რჩევა შენ, დავაი სამი მე, რაც გინდა, გინდა რავი, კინო, ანიმე, სერიალი, წიგნი, მუსიკა, კონკრეტული სინგლი, ნახატი, რავი, ლოკაცია, ხილი, რავი, რა არ დაუტოვები ჩემს და სამი სამი მე. ნახე, და კინოთი დავიწყოთ? დავაი. მოიცა, მოიცა, მე არაფერ არ მომზადებია, გავიხსენე, რამე გაიხსენე. მე არ ვარ მომზადებული, იმპროვიზაცია. ერთი ანიმე მაქ მარტო ნახე ახალი რო გითხრათ. კაი, დავაი, დაიწყე. მე ვარ ნახე რო რა ფილმებთან და რაღაც ეგეთ ამ ნუ გაირიჩი მე უსპა მაგრა. აჰა. აჰა. აი, ნია, და ვუშე ინგლისურ ფილმებს მაგრა ვკაი. რაღაცა დეტალებს ვიჭერ რა და ის ხდება მე რაღაცა ჩემთვის რაღაცა ისე როგორ მეორით რო უყურებ რა. ხო, ხდები ანუ ხო, რო გაყურებინებს არაა ეს. სადღაცაც ვიპოვე ჩემი თავი. განა ის რომ უბრალოდ უყურე და მეძინებოდა და ჩავრთე და მე უყურე და დავიძინე. არა, აი ჩემი თავი ვიპოვე რა. სადღაცაც დავინახე ვიცანი და ვა თუ რაღაც. ხო, დღემდე ეკრუჟა ვარ თუ რაღაც. ანუ ხდები აი პარალელი გავავ. საიდან დავიწყო იქიდან? თუ იყო იცი რომ გეტყვი რომ იყო თქო და უნდა დააჩეინჯო. აჰა, ბლოუ იყო კოკაინი? მოიცა, მიდები პენა. მოიცა, კოკაინი იყო, ბიჭო, მგონია რომ იყო. თუ მაგ მეორეც არის ეგეთი რაღაც ფილმი, ტრიპზე არის ისიც. ერთი კოკაინია ჯონი დეპის და მეორე აქ რაღაცა. ხო, ეგ და ვაი მე დამოვიწდა იმის ბოლოს. აა, ურასთან პანამი და იმ ხო იმასთან ტობი მაგვაერიც რო თამაშობს. შიში და სიძულვილი ლასვეგაში. ეგ ეგრე ქვია? ეგრე ქვია, შიში და ძა. ან ეგ იყო ან კოკაინი. რამშობა გიყოს? რაღაცა ფილმები ღირს რა, იმდენად დერსკია საერთოდ. კოკაინი დავტოვოთ პირველი, რაც უნდა შეგეს კოკაინი დავტოვოთ პირველი. აა ფილმი კოკაინი. ფილმი კოკაინი, ჯონი დეპი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხარაშო. მეორე იყოს. ეგ ეკიპაჟი იყოს დენზელ ვაშინგტონის. პილოტ ზერო არის? იყო ეგეც? აა, მოიცა წინაზე ვფიქრე. არა, არა. ალკოჰოლიკს რო თამაშობს. აჰა, რა გინდა, ეგ არის ო უეჭველი იცი. და მითხრეს რომ ნაღდი ამბავიაო? კი, კი, კი. არა, არა, უყურე წინაზე, წინა პოდკასტზე მყავდა ავიაციის თემაზე ორი იმენა ლეგენდა კაცი რა და მაგ თემას განვიხილავდით და მაგაზე მით მოიცა ეგ არის უკუღმარო დასვავს? ხო. ამოტრიალებული. მაშინ ეგ მართალი არ არის? არ არის ბატონი. ფილმი აღებულია true story-ზე, მაგრამ დეტალები რაც არის, ეგრე არის. მხატვრული აღებულება ესე. მაგრამ ფილმი ძალიან დერსკია, ცოტა. რა ქვია? Flight. Flight. ეკიპაჟი. დენზელ ვაშინგტონი მარტო მაგიტობებს ნახო, რომ დენზელ არის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. დავაი. მეორე ეგ არის, მესამე. მეორე ეგ არის. მესამე ჩაუსვათ, რა ჩაუსვათ. ეხა მესამე ისეთი, რომ რაღაცნაირად შეკრას ეხა. ეს ორი ისე. კუკარაჩა ხარო და კუკარაჩა როში ფლაიტს და კოკაინს რო კუკარაჩა ხარო მოდი იყოს კუკარაჩა მასარია მოდი იყოს კუკა მე ვფიქრობ რო კუკარაჩა მე მაგრამ მეოსე ვაღადაო ძალიან ეს ერთ-ერთი სერიოზული ფილმია 2000-ზე ერთი დოლიძეს მოკითხვა კი სერიოზული ბაზარი არა უჩანეიშვილი ძალიან მაგრა თამაშობს და ყველა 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 კოლელიშვილია თუ არა არა ის არის კოლელიშვილი კოლელიშვილი თამაშობს კოლელიშვილი შვიე დერსკი არტისტები არიან ორი აზრი არა უმსროსის და უფროსის ძალიან ცხონებული ხო ერთ-ერთ საუკეთესო კინოარტისტი იყო დავაი კუკარაჩა დავტოვოთ დავტოვოთ კუკარაჩა კეთი დოლიძის ძალიან კარგი ფილმი მეგობრებო დუმბაძის ნაწარმოების მიხედვით კუკარაჩა ხო ძალიან ძალიან ყველაფერი ძალიან კარგია კლასიკა არის ასე რომ დავაი მესამე იყო კუკარაჩა
ჩემი ჯერ მოიცა, მაიცა, მაიც დამენძრა. Pirvali anime, imitoro, gamozrobi es nanakhi mak. Akhali anime daiqo, visats ar ginakhavt, am animes garshemo didi is iqo ra, vibe da era da didi ajiotaji da ekha daiqo da ghirs sanakhava tkvia Chainsaw Man, adamiani benzo kherxi. Sataulis mikhivt ar imsjelot, ar ari egeti rogorits goniat. Ert-erti sauketeso is ari khatvis akhali stili albat, rats me minakhavs. Da, ყველა კლიშეს ანგრევს რაც ანიმეს უნდა კონდეს. აი ცოტა ტიტანების მიდგომა აქვს, ანიმეში კი მიხვდები ახლა. ტიტანების მიდგომა აქვს, აი რო კლიშეები რო დაანგრია პირველი სერიაში თუ რაღაც. ეგეთივე პონტი არის ეს და ჯერ რა სერიაა გამოსული, აუცილებლად სანახავია, ჩაუჯექით პირველს დავტოვებ Chainsaw Man. მითხარი არტისტი და არტისტის მიხედვით გეტყვი რამე ფილმს. არტისტი გაუშვათ, ვინა გოგო ბიჭი. რო ვიცოდეო ხოთ ისეთ ვინ იყოს რა? ვაში დენზელა იყოს. დენზელა იყოს. ოკეი. აა ხო დენზელა როგორ მევასება. კაი, უყურე მაგის ბჭყალებში გაფაფსავებული, თორე პაფსა ფილმები მაგას არა, ანუ ძალიან ცნობილი ფილმები, მე მგონი ყველანა თქვამია. მე ძალიან მიყვარს თუ სწორად მახსოვს, ქვია აზაზელი ფილმს, დეტექტივი როა და დემონს რო დაძდევს აზაზელს. შეხებით რო გადადის ის დემონი რა. 90-იანების ძალიან დარკი დეტექტივია. მეგობრებო, არ გეგონოთ რომ აი ესეთი პაფსა ფილმია, ხო იცი დემონს დაძდევს ფრაზას, ნუ ჩაეჭიდებით. ეს არის ის ეპოქა, როცა კარგ კინოს იღებდნენ, ანუ აი 2000-იანები, 90-იანები. ერთ-ერთი საუკეთესო დეტექტივია მართლა, რაც კი მინახავს, დენზელ ვაშინგტონი, დემონი აზაზელოს და თემატიკა, რელიგიური ფილმია რა, ძალიან ისეთი რელიგიური თემატიკა არის სუ და მე მგონი არ ყოფილა. თუ ყოფილა, მაინც იმსახურებს, თორე ძალიან დიდი ხნის წინ ყოფილა და სანახავი ფილმია. აზაზელი იყოს მეორე, მესამე არტისტი მითხარი? აა, ვინ გაუშვათ? მესამე. ალპაჩინო იყოს. ალპაჩინოი? მაიც ალბაჩინო. კლასიკალი იმდენ მსხვილ კალიბრზე ვილაპარაკეთ, რომ შევკრათ. ბალერაშო იყოს ალბაჩინო, ისეთი რა არის ალბაჩინოსი, რომ ჩემი და აიცა. ხომ რა გინდა რო თქვა, რომ მოიცა ქალისურნელი იყო, მე მგონი ქალისურნელი იყო, ნათლიები იყო. კიდე რა იყო? ეგეთი რა, აუ ალპაჩი ის იყო აირიშმენი ნეტა, აირიშმენიც იყო სკორსეზეა, ხო სკორსეზეა, ხო? თუ გაირიჩია ბოლო. სკორსეზეა? მე მგონი სკორსეზეა. აირიშმენი იყო ძველი. აა კომედიები ვარ ვითქვამს, მაო. დენიროს ზანდერსკი კომედიები აქვს. აა სამი სერია, პირველი ნახეთ, თუ კიდე მეორე ნახეთ, მესამე ნახეთ, დენირო არის ძალიან ძალიან სასაცილო. აა Meet the Fuckers ნანახი გაქვს, ბენ სტილერის. არა. სტომატოლოგი ტიპი რო არის და ოჯახის გასაცნობად რომ მივა. არა. აუ, იცი რა კომედია. უეჭველი უნდა. ფაქერი ქვია, გვარი არის ფაქერი. ფაქერია გვარი და ცოლის ოჯახი უნდა გაიცნოს და ოჯახში мама არის დენირო. სამი სერია ეს ტიპ ბენ სტილერი. შეიძლება ჩაიფსა ძმაო. ანუ არნახული კომედია. Meet the Fuckers იყოს მესამე ჩემი ფილმი. ურა გამოუწვია. ურა გამოუწვია. ხლათა, ხო. ალბაჩინო მითხარ თუ დენირო? ალბაჩინო. ბლა, დენირო რა. არა, იყოს. იცა მაპატიე. მაიცა, იყოს, ამას დავტოვებ ალბაჩინო ჩე და ბოლოს ალბაჩინო ზובას და დენირო თქვი ბოლოს. კაი, მოიცა ალბაჩინო. აა, არ ყოფილა ჩემი ერთ-ერთი საყვარელი ეშმაკის ადვოკატი. ეშმაკის, აო. ეშმაკის ადვოკატი. ბატონი კიანო, შარლი სტერონი და ბატონი ალი. ხოა ფენომენალური ფილმი. Всё, ეს დენირო საჩუქრად ბონუსად იყოს Meet the Fuckers-ი, მოკლედ ფილმი ეშმაკის ადვოკატი, ვისაც არ გინახავთ, ასევე რელიგიური თემატიკის გენიალური ფილმია, მართლა გენიალური ფილმია. ამასთან დამოკიდებულება ჩანს ძალიან. თმას რო უწევს იქ, აი აუ რა. რამდენი რამე ჩანს შუქის სცენებით გაძეცგილი მთელი. ასე რომ კაი ფილმები მოგაყარეთ და თქვენიც. კოსტა ბატონო, მადლობის მეტი მე არაფერი არ მეტყვი. ასე. ხა რომ წარმოვიდგეს სადბრუნდებას როგზე აქედან ეხა ბადრაგი ელოდება. ეგრევე ბორკილები და წავიდა ისევ. გაძლება მოგცეს ღმერთმა. მადლობას, მაო ძალიან გამიხარდა. მთელი გულით გისურვებ რომ ის ხოდი, ყურე ხშირად მეკითხებია ხოლმე სტრიმზე და ეხა პირფერობას არ დავიწყებ, ხშირად მეკითხებია ვისკენ ხარო. მართლა პროცესი ტკბები. ანუ ყოველ ღამე მე ვტკბები პროცესით და რას თვლი იცი რომ იმდენ ნერვები დახარჯეთ რომ ვინც ბოლოში გავაცვეთ ჩი იმსახურებს რომ მოიგოს და ეს იყო ძმაო შენ ის გამოცდილება რაც მიიღებ
ძალიან კარგი გამოცდილება. ის ვაიბი ხაიპი რაც იქნება დამსახურებულია, ის ბრძოლები რა ბრძოლებშიც ხარ ბოლომდე, სადამდეც შენ როგორც ამბობ ჩასაჭერი იქნება ჩააჭირე. Იმედი მაქ მერე პოსტფაქტუმ რომ ორჩება ჩაუჯდეთ ერთი ამ პოდკასტში ან შენთან პოდკასტში და მერე პოსტფაქტუმ განვიხილოთ რაღაც რაღაცეები. მადლობა თქვა რომ მოხვედი მთელი გულით და წარმატებები თქვენ, რა ვიცი, გითხრათ რამე, გითხრათ კოსტას დაუმესიჯეთ ეტარას, კოსტას იმენა ჩაუმესიჯეთ და მე დამიმესიჯეთ, არ დამიმესიჯეთ, მე ჰაერში გაისურვეთ, კოსტა გამოიწერეთ, გამოიწერეთ, ჩემი არხებიც გამოიწერეთ YouTube-ზე. ეგრევე აღწერაში იქნება ლინკები. მადლობა. Всё, აღწერაში ლინკები არის ყველაფერი. დიდი მადლობა გულშემატკივრებო რა, ყველა იმ ადამიანს დიდი მადლობა, ვინც გვერდზე მიდგას, ვისაც ესმის ჩემი და ვინც უბრალოდ გულშემატკივრობს რა. ცხოვრებაშიც და აი ისედაც რა საერთოდ აი გულშემატკივრობა მაგარი რაღაც რა ძალიან მაგარი რაღაცა ორი აზრი არა და მაინც დაამესჯეთ იმიტომ რომ ეხლა იმენა საჭირო არის მეც მახსოვს იყო დრო ვითხოვდი ხოლმე დაამესჯეთ ხოლმე იყო ადრე დრო ხო და ვიცი SMS-ი რამდენად მნიშვნელოვანია არ დაგენანოთ დაამესჯეთ და მე რა გითხრათ ერთ კვირაში შევხვდებით რა როგორ იქნება არ გეტყვით იმიტომ რომ ჯერი გეგმება შემდეგი სტუმარი რაღაცა მიდგომები ამბავი ამ თვეში როგორ შეგპირდით იქნება MMA-ის თემატიკა გპირდებით ჯამთელობის პრობლემების გამო ვერ შედგა, უბრალოდ საინტერესო პოდკასტი წინ იქნება. რა გითხრათ, არხი ჩააჭირა, ღილაკს მიაჭირა, მოაჭირა, გადააზიარა, გადმოაზიარა, მამენტ რას გეუნები, დიდი ბიჭები და გოგოები ხართ, თქვენი ცხოვრება გაქვთ, თქვენით გადაწყვიტეთ. მოგწონოთ და არტყით ლაიქს. არ მოგწონოთ, გათიშა, გავიდა და ასე შემდეგ. შეგახსენებთ, არხის გენერალური სპონსორი, კონტენტის ადგენი, აჭარაბეთი გახლავთ. მადლობა რომ ესეც საღამოებს ჩუქნი და ესე საინტერესო ვაიბებით მიგზელდება ცხოვრება ყველას, ვაფშე ყველას, ვინც გვიყურებთ, ვინც გამვლელი ხართ, ვინც პროსტა ჩამოიჭიყიტეთ და ასე შემდეგ. გაკოცეთ აიმენა აი აქ კისერში. არა, სერიოზული პოდკასტი.